საღამომშვიდობის ორ თვეზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც მე ბოლოჯერ წავიყვანე გადაცემა პირდაპირ ეთერში და მთელი ამ ხნის განმავლობაში მთავარი შეკითხვა, რომელსაც ადამიანები მისვამდნენ, იყო ეს: რატომ ვაგინე ასეთი უშვერი სიტყვებით პუტინს? ჯერ ერთი არაფერი განსაკუთრებული მე არ გამიკეთებია. ამას აკეთებს ყველა საქართველოში, სახლში, ქუჩაში, სამსახურში, ყველა თავის სივრცეში. ჩემი სივრცე აი ეს არის. ამიტომაც მე ვაგინე ჩვენი ქვეყნის მთავარ მტერს ჩემი სტუდიიდან. არა ჩურჩულით, არა დამალულად, არამედ ყველას გასაგონად მისსავე ენაზე. და თქვენ ნახეთ, მან ეს გაიგონა. ვაგინე იმიტომ, რომ არ მინდა ვიყო ლაჩარი ჩვენი ხელისუფლების მსგავსად, რომელიც მე ვიტყოდი ფეხის გულებს ულოკავს ოკუპანტს და იგივესკენ მოუწოდებს ქართველებს. ხელისუფლება, რომელსაც თვითონ ეშინია და აშინებს ხალხსაც თითქოს ერთი წამყვანის ერთი კომენტარით შეიძლება ომი დაიწყოს და ბომბონ და მიწასთან გაგვასწორონ. და უნდა ვთქვა, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოში მართლა აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ეს დაიჯერეს და რომლებიც მზად არიან საკუთარი დამოუკიდებლობა, თავისუფლება და ღირსება გაცვალონ მონურდულ მილში და ხმის ამოუღებლად უყურონ იმას, თუ როგორ იპყრობს ნელ-ნელა რუსეთის მავთულხლართები ჩვენს მიწას. უყურონ როგორ იტაცებენ ოკუპანტები მათ ძმებს, აწამებენ, კლავენ და მერე გულამოცდილს აბრუნებენ მშობლიურ მიწაზე. პუტინის დედის საფლავს რომ შევეხე, თურმე ასე მითხრეს, კაცობის ტრადიციები დამირღვევია, ქართული ტრადიციები. მაპატიეთ, მაგრამ ქართული ვაჟკაცობის და თავდადების ტრადიციების ადგაქრა, რომელთაც სუფრასთან ჭიქით-ხელში ყველა ამაყობს ხოლმე. დიდგორის ბრძოლით და დავით აღმაშენებლის ეპოქით მოამაყე ერის რომელ ტრადიციაში ჩდება მითხარით, რომ ჩვენი ხელისუფლებაც და მისი თანამოაზრეებიც ასე ჩასრულები უნდა ვთქვა სხედან, დუმილით ხვდებიან დაუსრულებელ ოკუპაციას და უფრო მეტიც თვითონ ეპატიჟებიან მტერს ჩვენს ქვეყანაში. გავრილობს პარლამენტი დაუთმეს, ბავშვების თვალების მთხრელ რუს გახარიას კი პრემიერ-მინისტრობის სავარძელი. ქართველი პატრიოტი ვაჟკაცების სახებად მე ვიტყოდი სამწუხაროდ დღეს კომბლიანი ლევან ვასაძე და თარხან მოურავიანი ირმა ინაშვილი იქცნენ. მეკითხებიან, რა მოიტანა ჩემმა გინებამ და ჩემმა გამოსვლამ. და მაშინ მე გკითხავთ, რა მოიტანა რუსეთის ფერებამ და მტერთან მოლაპარაკებებმა. რუსეთში გაყიდული იაფასიანი პროდუქცია, რომელსაც ნებისმიერ მომენტში უკან მოგვიგდებენ და სამაგეროდ დამატებით მიტაცებული მიწები და დაკარგული ტერიტორიები. პუტინის დედის საფლავის დამცველებო თქვენ მოგმართავთ. ქართველების საფლავებზე რა სიტყვით, რომლებზეც ოკუპანტებმა ანწუხელიძე დაკლეს. რას იტყვით იმ ადამიანებზე, რომლებმაც არც კი იციან, სად არის მათი შვილების, მშობლების, ძმების და დების საფლავები. ან იციან, მაგრამ იქ ვეღარასდროს მიდიან. ვითომ ერთმორწმუნე რუსეთი რომ გირჩევნიათ სხვა მეზობლებს. რუსეთი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში პირველ რიგში ზუსტად ქართულ ეკლესიას ებრძოდა და პატრიარქებს გვიხოცავდა. ფარისევლურად აწესებთ ღვთისმშობლის წილხვდომილობის დღესასწაულს და აღნიშნავთ ამ თარიღს. სინამდვილეში თქვენ ხომ ცალფეხზე გკიდიათ რწმენაც, იესოც და დედამისიც. ჩვენ ყველა ვნახეთ. პუტინს და მის დედას ბევრად უფრო მეტი და გულანთებული დამცველი აღმოაჩნდა საქართველოში, ვიდრე იესოს და მის მშობელს. თქვენ პუტინის წილხვედრი ხართ თუ ღვთისმშობლის, ეს უნდა გადაწყვიტოთ. რელიგიას მხოლოდ მიღბად იყენებთ თქვენი გარყვნილების, სიმხდალის და ღალატის დასაფარად, თუ მართლა გწამთ. დიახ, მე ვაგინე ჩემი ქვეყნის მთავარ მტერს და არ ვნანობ ამას. ძლივს ვიკავებ სიმართლე გითხრათ თავს, რომ ახლაც იგივე არ გავიმეორო. იმიტომ რომ არ მინდა ვიყო მონა ჩვენი ხელისუფლების მსგავსად. იმიტომ რომ არ მინდა მეშინოდეს. იმიტომ რომ არ ვპატიობ რუსეთს იმას, რომ საუკუნეების განმავლობაში ანადგურებდა ჩემს ქვეყანას და ამას დღესაც აგრძელებს. და ამაში მას ჩემი ხელისუფლება ეხმარება. ვაგინე იმიტომ, რომ არ მინდა ცხოვრება ისეთ ქვეყანაში, სადაც ოკუპანტს თავზე დამასვამენ და როდესაც ამას გავაპროტესტებ, თვალებს დამთხრიან. იმიტომ, რომ არ მინდა ცხოვრება ისეთ ქვეყანაში, სადაც ჩემს მეგობარს გაიტაცებენ და შემდეგ მკვდარს და გამოშიგნულს დამიბრუნებენ. იმიტომ, რომ არ მინდა ჩემს ქვეყანას მართავდეს ხალხი, რომელსაც საკუთარი მოქალაქის სიტყვით დაცვის უნარიც კი არ აქვს. მე რაც არ უნდა გამეკეთებინა, როგორც სუდადაც არ უნდა მოქცეულიყავი. მე ხომ მაინც საქართველოს მოქალაქე ვარ და როდესაც კადიროვი პირდაპირ მოკლით დამემუქრა, ჩემს შიშარა ხელისუფლებას სიტყვაც კი არ დაუძრავს თავისი მოქალაქის დასაცავად. საერთოდ რომ გადაეცათ ჩემი თავი რუსეთისთვის, ეგეც კი არ გამიკვირდებოდა.
ვაგინე იმიტომ რომ მინდა ვიცხოვრო სახელმწიფოში და არა რუკაზე გაურკვევლად შემოხაზულ ტერიტორიაზე, რომლის საზღვრებსაც როგორც უნდათ ისე ცვლიან ხოლმე. უკვე დიდი ხანია ჩვენ სამწუხაროდ აღარ ვართ სახელმწიფო. ვაგინე იმიტომ რომ მწვენია, როდესაც ჩემი ქვეყნის ასეთ დაჩმორებას უყურებ. იმიტომ რომ პუტინმა იცოდეს რომ ჩვენ არ ვართ და არასდროს ვიქნებით რუსეთი. იმიტომ რომ იცოდეს რომ ქართული ოცნება და საქართველო არ არის ერთი და იგივე. ვაგინე იმიტომ რომ იცოდეს რომ ჩვენ არ გვეშინია. იმიტომ რომ მინდა თავისუფლება. ეს ჩემი ქვეყანაა, ეს ჩემი ტერიტორიაა. მე ვარ გიორგი გაბუნია. ეს არის პოსტფაქტუმი მთავარ არხზე. შესაძლებელია რუსეთი გირჩევნოდეს დასავლეთს, მესმის ჩემთვის პირადად ეს მიუღებელია, მაგრამ ვერავის აუკრძალავ ამას. თუმცა ცალკე საკითხია, რა ფორმით გამოხატავს შენს პრიორიტეტებს. რასაც პატრიოტთა ალიანსი აკეთებს, ეს ჩემი შეფასებით სამარცხვინოა და სახელს უტეხს მთელ ქვეყანას. მაკეინის კონფერენციაზე ირმა ინაშვილი ისე მოიქცა, რომ საქართველო ფაქტობრივად ველურების ქვეყანად წარმოაჩინა, რომელსაც კიდევ დიდი გზა აქვს გასავლელი მაღალ ცივილიზაციამდე. ინაშვილი შეხვედრაზე შევარდა, იქ დებოში მოაწყო და ახლა აქეთ უჩივის დევიდ კრემერს ხელით შემეხო. სასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს. პატრიოტთა ალიანსი მხოლოდ ერთი ნაწილია იმ დიდი სცენარის, რომლის მიზანით საქართველოს რუსეთის გუბერნიად ქცევა. ეს ვითომ ოპოზიციური პარტია მხოლოდ ინსტრუმენტია ხელისუფლების ხელში და მას არაფერი აქვს საერთო რეალურ პატრიოტიზმთან. მაკენის კონფერენციაზე მომხდარი დაპირისპირების დროს კარგად გამოჩნდა ორივე მხარე. კულტურული, ცივილიზებული დასავლეთი, რომელიც წყობიდან გამოიყვანეს, მაგრამ დაუპატიჟებელ სტუმარსაც კი მაინც მოусმინა და უმასპინძლა. და მეორე მხარე, ველური, დაბალგანვითარებული რუსეთი, რომელსაც იქ სწორედ პატრიოტთა ალიანსი წარმოადგენდა. დღეს კი ამ პარტიამ საპროტესტო აქცია მოაწყო ამერიკის საელჩოს წინ და თავის მოთხოვნები წარმოადგინა. ამაზე უკვე თეა ადეიშვილთან ერთად განვაგრძობ საუბარს. თეა, საღამომშვიდობის ისეთი მძაფრი. ერთად ვართ. ერთად ვართ და უფრო ახლოს. ისე ვეღარ დავდივართ, თვათი დავდიოდი, მაგრამ არა უშავს. მთავარია სათბოს მაინც ვამბობთ. თეა, მესმის ცოტა მძიმედ შევაფასე მე პატრიოტთა ალიანსი და მისი ქმედებები. დღევანდელ აქციაზე რა მოხდა, რა მოთხოვნები წარმოადგინეს და რა უნდა საერთოდ ამ პარტიას ამჯერად? ვისთვის გამართეს აქცია? შენი შეფასების სიმძიმე მე უკვე აღარ მიკვირს, მე მიკვირს უფრო ეს პარადოქსალური მიზიდულობა მსხვერპლისა მოძალადის მიმართ, რომელსაც თავის დროზე ძალიან სწორად უწოდეს ალბათ სტოკჰოლმის სინდრომი. და ამ სინდრომით სამწუხაროდ ბევრია შეპყრობილი საქართველოში და აი ასეთ შეპყრობილ ადამიანებს ეყრდნობა ჩვენი ხელისუფლებაც ძალიან წყდება ამაზე გული. დღეს ამერიკის საელჩოსთან შეკრებილ პატრიოტთა ალიანსის წევრებს უნდათ ბოდიში მოეხადათ ამერიკელებს მათ წინაშე და იმისთვის რომ კრემერი ოდნავ შეეხო ირმა ინაშვილს მე მრჩება შთაბეჭდილება რომ ინაშვილს პატრიოტებს და მათ თანამოაზრეებს სურთ რაღაცნაირად კრემერის და დასავლეთიდან ჩამოსული ძალიან სერიოზული ოპინიონ მეიკერების გავრილოვიზაცია. უნდათ რაღაცნაირად დაატოლონ ეს ორი ფიგურა ერთმანეთს. როგორც ვითომ ვამბობთ რომ გავრილოვი დაგვასვეს თავზე, ამათ და წარმოაჩინონ რომ აი დასავლეთი გვაჭდება თავზე სინამდვილეში. და მათი სიაც კი მოითხოვეს მეთიუ ბრაიზას და კრემერის სია პერსონა ნონ გრატად გამოაცხადონ ისინი და აღარ შემოუშვან საქართველოში. არა და ალბათ თუ გადავხედავთ ერთის მხრივ იმ საქმეებს, რომელიც გაუკეთებიათ ამ ამერიკიდან ჩამოსულ დიპლომატებს ჩვენი ქვეყნისთვის არაფრით ჩამოუვარდება იმ ადამიანებისას, რომლებიც იღწვიან საქართველოში და თავიანთ თავს პატრიოტებს ეძახიან. ჩვენ ვიდრე სიუჟეტს ვნახავთ, თეა, აი აქ ხედავთ ახლა დღევანდელი კადრებია ეს სწორედ, როდესაც აქციას მართავდა პატრიოტთა ალიანსი. მე მაინტერესებს რა მოხდა იქ შეხვედრაზე, რითი დაიწყო აი ეს შეხლა შემოხლა პრინციპში იქ კონფლიქტამდე მივიდა კიდაღამ და მართლა ხელის შეხებამდე ცოტა გადააკლდა ამას ყველაფერს. რეალური მიზეზი რა იყო ამის?
რეალური მიზეზი იყო კონფერენცია, რომელიც არის ძალიან სერიოზული ტრიბუნა დასავლელი ექსპერტებისთვის. უკვე მეხუთე წელიას მაკ-კეინის კონფერენცია ტარდება საქართველოში, წელს სხვათა შორის მაკ-კეინის ქრივიც ჩამოვიდა ამ კონფერენციის გასახსნელად და პირველად შეიძლება ამ დონის ფიგურამ ანდერს ფოგ რასმუსენმა, რომელიც დანიის ყოფილი პრემიერ-მინისტრია და ნატოს ყოფილი გენერალური მდივანი, მან პირველად საქართველოში ძალიან მაღალი ტრიბუნიდან განაცხადა, რომ საქართველომ უნდა იფიქროს ნატოში გაწევრიანების ახალ გეგმაზე და უბრალოდ პირველად მან თქვა ამ დონის ფიგურამ, თორე მას შემდეგ რაც ბუქარესტის სამიტზე ჩვენ ნატოში მივიღეთ პირობა, რომ აუცილებლად გავხდებით ნატოს წევრები, მას შემდეგ მიმდინარეობს ამ სქემაზე და ამ ფორმულებზე მსჯელობა, როგორ შეიძლება საქართველო გაწევრიანდეს ნატოში. თქვა, რომ ძალიან რეალისტურია, რომ სტატუს კვოს შენარჩუნებით შეიძლება შევიდეს საქართველო ნატოში. იგულისხმება, რომ ტერიტორიები ჯერ კიდე ოკუპირებული იქნება, მაგრამ საქართველო მაინც შეძლებს ნატოში გაწევრიანებას. ეს არის ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი, ეს არის ეგრეთ წოდებული მეხუთე მუხლის მოდელი, რაც ძალიან ყოფით ენაზე რო აგიხსნათ, მეხუთე მუხლი მუშკეტერული პრინციპით სარგებლობს ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის და ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეს პრინციპი, ანუ ნატოს სიკეთეები ვერ გავრცელდება, იმიტომ რომ ისინი ჩვენი კონტროლის ქვეშ არ არიან, მაგრამ საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე გავრცელდება ნატოს პრინციპები, მაგრამ მას შემდეგ რაც ჩვენ დავიბრუნებთ სამაჩაბლოსა და აფხაზეთს, რა თქმა უნდა, ისინი ნატოს სრულყოფილი და სრულუფლებიანი წევრები გახდებიან. თუმცა როდესაც საუბარი დაიწყო სწორედ ნატოში გაწევრიანების შესაძლებლობაზე, მაშინ შევარდა ინაშვილი და მისი თანამოაზრეები. ანდერს ფოგ რასმუსენმა მისცა ინტერვიუ, იმას პანელი ჰქონდა, ისაუბრა სწორედ ამ საკითხებზე. მან თქვა, რომ ბოდიშს უხდის საქართველოს იმისთვის, რომ 2008 წელს ვერ გათვალეს და არ მიიღეს სწორი გადაწყვეტილება და მაშინვე არ მისცეს მეპი, ანუ გაერთიანების სამოქმედო გეგმა საქართველოს და უკრაინას, რითიც საშუალება მისცეს პუტინს დაერტყა საქართველოსთვის და მოგვიანებით უკრაინისთვის, მაგრამ ფაქტია, რომ ევროპა უკვე ხვდება, რომ ჩვენი გაწევრიანების დრო დადგა და ეხლა ფიქრობენ, რა ფორმით მიგვიღონ ნატოში, რადგან ტერიტორიული პრობლემების გამო ეს ყველაფერი ჭიანურდება და სხვადასხვა ქვეყნები, ანუ საერთო კონსენსუსი 29 ქვეყანას არ აქვს ჩვენს მიღებასთან დაკავშირებით. სწორედ ამის შემდეგ ცივი შხაპის ფორმა ჰქონდა, როგორც ჩანს, ეფექტი ამ ყველაფერს და ირმა ინაშვილი მოვარდა. მას არ უთქვა სხვათა შორის არაფერი ამ გაწევრიანების გეგმასთან დაკავშირებით, მას ეს არ უხსენებია, მაგრამ სამაგიეროდ მას ახლდა ახალგაზრდა ჟურნალისტი, როგორც თავის უწოდებს და მას წამოწდა ჟურნალისტებთან, რატომ მოვიდნენ ისინი ამ კონფერენციაზე. ჩვენ სიუჟეტში ამას ყველაფერს ნახავთ. დიახ, ნახოთ ახლა სიუჟეტი, სადაც უფრო ვრცლად ვნახავთ ამას ყველაფერს პატრიოტთა ალიანსის ბრძოლა დასავლეთის წინააღმდეგ. რუსეთმა გააკეთა ყველაფერი და დღესაც აკეთებს ყველაფერს, რომ აი ამ შიშით მოახდინოს ჩვენი манипуლირება. ეს ბორდერიზაცია, ძალის დემონსტრირება, ოკუპაცია სწორედ ამას ემსახურება, რომ აი ეს ფსიქოლოგიური შიში, ეს ჰიბრიდული ომის ნაწილი არის, გააჩინოს ჩვენში, რომ ჩვენ თუ რაიმე ნაბიჯს გადავდგამ დასავლეთისკენ, შეიძლება კიდევ უფრო დავსაჯოს, მაგრამ რეალურად უკვე ვჯის, იმიტომ რომ ამ საფრთხეების, ამ ჰიბრიდული ომის გამო საქართველო ვერ ვითარდება ეკონომიკურად, საქართველოში არ იდება ინვესტიციები და ჩვენ მუდმივად დავრჩებით ასეთ პირობებში რუსეთის გავლენის ქვეშ ყოფ ღარიბ გაჭირვებულ ქვეყანად. თუ ეს არის ჩვენი არჩევანი, მაშინ ბუნებრივია უნდა გავყვეთ ამ შიშებს. როგორ მოვიქცეთ? გავყვეთ შიშებს თუ დავიცვათ და გავაძლიეროთ სამშობლო, რომელიც ოკუპანტ მეზობელს ჯერ ბოლომდე არ დაუპყრია. ლეგიტიმური კითხვების, იმედების, შიშების და აქტიური ჰიბრიდული ომის მორიგი კვირა საოკუპაციო ხაზთან, სოფლიოს რეალ პოლიტიკის ელჩების და ანალიტიკოსების მიერ ბინოკლის ლინზიდან დანახული საქართველოს თვალის შევლებით დაიწყო. ჯონ ტეფტი, შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი, თავის დიპლომატიურ მისიას თანამედროვე საქართველოს ყველაზე რთულ პერიოდში 2005-2009 წლებში ასრულებდა. 2008 წლის აგვისტოში რუსეთ-საქართველოს ომის დროს ოჯახთან ერთად ერთი დღეც კი არ დაუტოვებია დაბომბვის საფრთხის ქვეშ მყოფი დედაქალაქი. ახლა ოკუპანტების მიერ მავთულ ხლართებით გავლებულ საზღვრებს უყურებს და ზუსტად ხვდება, რამდენად ღრმად შემოვიდა რუსეთი საქართველოში.
რუსეთი უნდა გაჩერდეს, გვეუბნება ელჩი ტეპტი. რუსეთი უნდა გაჩერდეს. ეს არის შეერთებული შტატების მთავრობის ხედვა. თქვენ არ ხართ მარტო რუსეთთან პირისპირ. ეს გაზვიადებული შეფასებაა. ბოლო წლებია დასავლეთი თავად იდგა პოლიტიკური გადანაწილების და პოლარიზაციის წინაშე. ტოლვილების პრობლემების პირისპირ. ამიტომ უფრო შიდა პოლიტიკაზე იყო ფოკუსირებული, მაგრამ რუსეთის ბაზები არ უნდა იყოს სუვერენულ ქვეყანაში. თბილისთან ძალიან ახლოს მოცოცებული ოკუპაცია. რუსული ბაზები, გატაცებული ნაწამები და მოკლული საქართველოს მოქალაქეების ისტორია შოკის მომგვრელია ჩვენი ქვეყნის გულშემატკივრებისთვის. მაკკეინის ინსტიტუტმა საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში წელს მეხუთედ დაუთმო პლატფორმა მსოფლიოს ყველაზე გავლენიან, მოქმედ და ყოფილ პოლიტიკოსებს, ადამიანებს, ვინც დასავლეთში საზოგადოებრივ აზრს ქმნიან საქართველოზე. 2008 წელს ჩვენ შეცდომა დავუშვით. ბუქარესტის სამიტზე საქართველოსთვის მაპი უნდა მიგვეცა. აღიარა ნატოს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა ანდერს ფოგ რასმუსენმა და აქვე დაამატა ის, რისი გაგონებაც დიდი ხანი აქვს სურს ჩუმის და ხმამაღალის ნატრით ქართველებს. ვფიქრობ, ეს საკითხი უნდა განიხილებოდეს საქართველოს შიგნით. მოისურვებს თუ არა ეს ქვეყანა ისეთი მექანიზმის მიღებას, რომლის მიხედვითაც ნატოს წესდების მეხუთე მუხლი დაფარავს მხოლოდ იმ ტერიტორიას, რომელიც კონტროლირებადია საქართველოს მთავრობის მიერ. ნატოში ჩვენ ასევე უნდა ვუპასუხოთ იგივე კითხვას. რა თქმა უნდა, ეს სადაო საკითხია და აქტიურად უნდა განიხილებოდეს როგორც საქართველოში, ისე ნატოში. თუმცა ვფიქრობ, ჩვენ უნდა დავეთანხმოთ ამას, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში პრეზიდენტ პუტინს მივცემთ დე-ფაქტო ვეტოს უფლებას, რომ მუდმივად შეძლოს საქართველოს, უკრაინის ან სხვა მეზობელი ქვეყნის ნატოში გაწევრიანების ხელის შეშლა ანალოგიური კონფლიქტების შექმნით. ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში საერთაშორისო კონფერენცია საერთაშორისო სკანდალად იქცა. რუსული ჰიბრიდული ომი თეორიიდან პრაქტიკაში გაცოცხლდა. მსჯელობა თემაზე რუსული გავლენების გაძლიერება ამერიკის ყოფილმა ელჩმა საქართველოში, უკრაინასა და რუსეთში ჯონ ტეფტმა, ფრიდომ ჰაუსის ყოფილმა დირექტორმა დევიდ კრემერმა და პუტინის რუსეთიდან დევნილმა დისიდენტებმა ვეღარ განაგრძეს, რადგან საკონფერენციო დარბაზში მოულოდნელად დაუპატიჟებელი სტუმარი, პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი გადამხებ ჯგუფთან ერთად შევიდა. ამ ფორმატში უნდა გამოვიდეთ. დაცვას დაუძახებ ახლა. მე მინდა უბრალოდ გავაკეთო განმარტებები, ვისაუბრო ჩვენი პარტიის ხედვაზე. მე ვარ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე. მაქვს უფლება მივიღო მონაწილეობა ამ კონფერენციაში, ვინაიდან 3 დღის მანძილზე ბატონი ბოკერია საუბრობს ჩვენზე. თვითმხილველები იხსენებენ, რომ ორგანიზატორებთან ხმამაღალი დაპირისპირების შემდეგ კონფერენციის გაგრძელება შეუძლებელი გახდა. მიუხედავად იმისა, რომ გახვიროდა ბოყერიას, მალენ ძალიან კონკრეტულად ჩამოაყალიბა ის ანტიდასავლური განწყობები, ის პრორუსული, ესე ვთქვათ, მიდრეკილებები, რომელიც არსებობს საზოგადოებაში, ფაქტია, რომ მუშაობდა თამის ამორჩეულზე, კამერაზე და ის პანელი, რომელიც ზუსტად უნდა განხილავდა თემებს, ანტიდასავლურ პრორუსულ ძალებს, უცბად აღმოჩნდა, რომ ეს პოლიტიკა შევიდა მათ ოთახში. დაცვა რატომ მოიყვანა ორგანიზატორმა ირმაინაშვილის გასაყარად? შეგიძლია ხმაურის კვალდაკვალ დარბაზში ჟურნალისტები შერდიან და ინაშვილი ხმამაღალ განცხადებებს ტელეკამერებთან აკეთებს. ამ მოულოდნელ ქაოსში საერთაშორისო კონფერენციის მონაწილეები ცდილობენ გაარკვიენ რა მოხდა და ვინ არის ქალბატონი ან მისი თანმხლები მამაკაცი, რომელიც განსაკუთრებით აქტიურობს. აშკარაა, რომ გაწევ გამოწევაში ყველას ნერვებმა უტყუნა. ირმა ინაშვილმა ზუსტად იცოდა სად მოდიოდა, ვისთან მოდიოდა და რა მისია ჰქონდა. მისი ოპერატორი ძალიან აგრესიულად იყო განწყობილი ზოგადად და ფაქტი იყო ერთი რამ, რომ მედიაც, რომელიც იქ იყო, უბრალოდ დაიბნა, შემოყვა დარბაზში ირმა ინაშვილს და ირმა ინაშვილმა ზუსტად დაიწყო კამერაზე მუშაობა და ესე ვთქვათ, მსხვერპლის როლის თამაში. ჩვენ გვინდა ჩვენთან მიმართება
გიგაბოკერიაზე გაბრაზების საბაბით მისული ვიცე-სპიკერი კონფერენციაზე დარჩა. მის თანმხლებ ჟურნალისტს კი კოლეგებმა მალევე ათქმევინეს სასტუმრო რუმსში მისვლის ნამდვილი მიზეზი. რასმუსენს გულისხმობ, რომელმაც განაცხადა, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება შეიძლება ქვეყნის შიგნით განხილულ იქნეს მეხუთე მუხლის გავრცელებაზე საქართველოს იმ ტერიტორიაზე, რომელსაც მოქმედი ხელისუფლება აკონტროლებს, ესე იგი, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის აფხაზეთის გარეშე. ესეც არის ჩვენთვის ჟურნალისტის, თქვენთვის არ არის მიუღებელი უკაცრავად. ყველაფერი თავის ყალიბში ჩადგა და სახელი დაერქვა. როგორც მოსალოდნელი იყო ნატოს გავლენიანი ფიგურის მიერ გაჟღერებულმა ალიანსში გაწევრიანების ფორმულამ შხაპის ეფექტი მოახდინა. მართალია დარბაზში დარჩენილი ინაშვილი ამტკიცებდა, რომ სწორედ ის იყო ყველაზე პატრიოტი და ყველაზე დასავლელი, მაგრამ საერთაშორისო კონფერენციის საერთაშორისო სკანდალმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რამ ხელამნიშნულობა აქვს საქართველოს ნატოში ინტეგრაციას ჩვენთვის და ჩვენი მტრებისთვისაც. მეხუთე მუხლის, ანუ კოლექტიური თავდაცვის გავრცელების შეზღუდვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის ყველაზე რეალისტური და მოკლე გზა ნატოში შესასვლელად, ამბობს მეთიუ ბრაიზა. სწორედ ეს იყო 2008 წელს ბუქარესტის სამიტის მონაწილეების არგუმენტი, რომ ვერ მიიღებდნენ ალიანსში ქვეყანას, რომელსაც ტერიტორიული პრობლემები აქვს, რადგან ეს რუსეთთან კონფლიქტს გამოიწვევდა. ეს იმის ფონზე, როდესაც დასავლეთ გერმანია მაშინ გახდა ნატოს წევრი, როდესაც მის აღმოსავლეთ ნაწილებში საბჭოთა ჯარი იდგა. რასმუსენის ინიციატივა ამ ბარიერებს აბათილებს. სწორედ ამ არგუმენტებზე მსჯელობდით, როდესაც პატრიოტთა ალიანსის წევრები შემოიჭნენ. ქართველი და დასავლელი ანალიტიკოსები ნატოში ინტეგრაციის სხვადასხვა ფორმულაზე განსაკუთრებით აქტიურად 2008 წლის ბუქარესტის სამიტის შემდეგ მუშაობენ. შარშან ჰერიტიჯ ფაუნდეიშენის ანალიტიკოსმა ლუკკოფიმ გააჟღერა ნატოს წესდების მეხუთე მუხლის შეზღუდვის იდეა. საქართველო ნატოში საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში გაწევრიანდება, ანუ აფხაზეთის და სამაჩაბლოს ჩათვლით, მაგრამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე კოლექტიური თავდაცვის პირობის ამოქმედება არ მოხდება. სამაგიეროდ იქნება გარანტია, რომ აღარ დავკარგავთ ახალ ტერიტორიებს და უფრო სწრაფად გაგვეხსნება გზა მშვიდობიანი ხერხებით ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. და აქ არანაირი მანიპულაციას ადგილი არ აქვს. საქართველოს ნატოში გაწევრიანდება იმ ტერიტორიებით, რომელიც აღნიშნულია საქართველოს კონსტიტუციაში და რომელთაც ამასწინებს საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობა. უბრალოდ იმ ტერიტორიებზე, რომელიც დღეს აქვს რუსეთს ოკუპირებული, არის მოსაზრება, რომ არ გავრცელდებს კისიერად მეხუთე მუხლის მოქმედება. ის არ არის მხოლოდ ექსპერტი ამჟამად, ის არის ყოფილი ნატოს გენერალური მდივანი და მის მიერ ამ იდეის გაჟღერება გაცილებით უფრო სხვა პოლიტიკურ იმპულსს ძენს ამ იდეას. ანუ ამ იდეამ საწყისი ეტაპიდან ჩანასახიდან პოლიტიკურ დონემდე აი ამ ბოლო რამოდენიმე წელიწადში ეს გზა გაიარა. ეხლა ეს იდეა გადმოცემული არის საქართველოს მხარეს და ჩვენ უნდა მოვახდინოთ დემონსტრირება, რომ ეს არის ის, რაც წყვიტავს ჩვენი უსაფრთხოების პრობლემას, ეს არის ის, რაც გვაძლევს ბერკეტებს, რომ ძალიან მალე და შვიდობიანად აღვადგინოთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და ეს არის ის ბერკეტი, რაც რეალურად საქართველოს შეუქცევა და დემოკრატიული განვითარების გზაზე აყენებს. გაწევრიანების ამ ფორმულას გერმანულ მოდელსაც უწოდებენ. 1955 წელს ნატომ ალიანსში მიიღო დანაწევრებული გერმანია. თავიდან მხოლოდ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა. გაერთიანების შემდეგ კი მისი წესდება მთელს ტერიტორიაზე გავრცელდა. ნატოს ექსპერტები ამბობენ, მთავარი არაა ის, რაც მოხდა კონფერენციაზე. ახლა მთავარია, რა სიტყვის ხელისუფლება. ხელისუფლების პოზიციამ არ დააყოვნა. ის ან ფრთხილობს, ან ნატოს გაურბის. ჩვენთვის მისაღები არის ის, რომ საქართველო ნატოს წევრი გახდეს სრული ტერიტორიის ფარგლებში. ამიტომ სპეკულაციები და კუდის მობმები ამ თემაზე სრულად არასწორად არის ზედმეტი და ქვეყნის ინტერესებს არ შეესაბამება და თქვენს გთხოვთ ნუ გააგრძელებთ ამის გაკეთებას. რასმუსენი არის უზარმაზარი ავტორიტეტის მქონე კაცი, იყო გენერალური მდივანი ნატოს და ნორვეგიის პრემიერ-მინისტრი იყო, ამიტომ ეს არ არის ხელწამოსაკრავი ფიგურა, საერთოდ ეს ხალხი, ვინც კრამერის, რასმუსენის ხვების, ვინც თბილისში ამ კონფერენციაზე ლაპარაკობენ ამ თემებზე, ვინც ლაპარაკობს, უნებრივია ესენი არიან პოლიტიკის მკეთებელი ხალხი. ასეთი მწყობრი ნატოში გაწევრიანების სტრატეგია საქართველოს მთავრობას ამ ეტაპზე არ გააჩნია და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ, რომ ასეთი სტრატეგია არსებობს. ამ სტრატეგიის ნაწილი შეიძლება გახდეს დებატი. იქნება თუ არა მეხუთე მუხლი გავრცელებული ოკუპირებულ ტერიტორიებზე რაღაცა დროს, მაგრამ საერთოდ ამის გარშემო აი ამ ესეთი ნერვიული დამოკიდებულების შექმნა, მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად არაადეკვატური იყო. დავით ბერძენიშვილი და მთელი პროდასავლური ოპოზიცია თვლის, რომ ირმა ინაშვილის კონფერენციაზე მივარდნა კარგად დაგეგმილი და გათვლილი პროვოკაცია იყო.
უმაღლესი დონის კონფერენციაზე, სადაც პრემიერ-მინისტრი არ მივიდა, ხელისუფლებამ ირმა ინაშვილი გააგზავნა. ისტორია გვასწავლის, რომ პატრიოტთა ალიანსი ყოველთვის იქ არის, სადაც ოცნებას სჭირდება. პატრიოტთა ალიანსს გამოუწერეს 2016 წელს 5.1%. და თავისუფალ დემოკრატებს 4.7%. როდესაც ასეთი ვითარება 1%-ით რო გადაგალახიებენ ბარიერს, ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლება სჭირდებოდა ეს ხალხი პარლამენტში. ეს ხალხი პარლამენტში რომ ჭირდება, სრულიად აშკარად ჩანს, რომ ამ ხალხის მეშვეობით არის ხიდი გაბმული რუსეთთან პირდაპირ და უშუალოდ და ბურჟანაძისგან განსხვავებით ესენი საკუთარ თამაშს კი ვერ თამაშობენ. ესენი პირდაპირ ბიზნესზე არიან მიბული და ანუ კონტროლებადები არიან, სინაზე გაბმული ძაღლებივით არიან, როდის გაუშვან, როდის და აყეფეს ინაშვილი. ოცნებისა და ხელისუფლების ერთიანობის საილუსტრაციოდ საპრეზიდენტო არჩევნების წინ ეს ხალხმრავალი მიტინგიც გამოდგა. უნდა მივიდეთ არჩევნებზე. ხარი გაუჭიროთ ზურაბიშვილს. გავრილობის ღამის შემდეგ კი პატრიოტების რეგიონული დემონსტრაციებიც. ირმა ინაშვილსაც სულ დაავიწყდა, რომ 10 სექტემბერს კონფერენციაზე ბოკერია სააკაშვილების გამოსააშკარებლად მივიდა და საბოლოოდ საქმეს სასამართლოში ინაშვილი კრამერის წინააღმდეგ დაერქვა. დრამა კი ამერიკის საელჩოსთან გაგრძელდება, სავარაუდოდ სიცოცხლის ბოლომდე. ვიდრე ჩვენ ეთერში არ ვიყავით, ამ ზაფხულს ბევრი რამე შეიცვალა. ბუნებრივია, ბიძინა ივანიშვილმა გამოიყენა პერიოდი, როდესაც ქვეყნის მთავარი საინფორმაციო გამოშვება ტელევიზორებიდან გააქრო, რუსთავის კურიერს გულისხმობ, რომელიც ამ დრომდე ვერ გადის ეთერში და ვიდრე ტელეეკრანებზე ძირითადად ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი არხები დარჩა, მილიარდერმა ბევრი საქმე დაალაგა, მაგრამ დუმილი დასრულდა, როგორც ხედავთ, მთავარი საინფორმაციო გამოშვებები უკვე მთავარ არხზე დაბრუნდა. ჩვენც აქ ვართ და ამიერიდან არც ერთი ფაქტი ჩვენი ყურადღების მიღმა არ დარჩება. გასული 2 თვის დუმილის კომპენსაციას ახლა თენგო გოგოტიშვილი მოახდენს, დავიწყოთ პრემიერ-მინისტრით ვაის გავეყარეთ და ბუის შევეყარეთ, ანუ ბახტაძე გახარიათი ჩაგვინაცვლეს, მაგრამ ამან რა შეცვალა? ოფსკრული სულ უფრო და უფრო ღრმავდება. ახლა ეს ყველაფერი უკვე მემორია. ქართულად მოგონება. ეს კაციც ასე რომ ცდილობდა ისტორიაში შესულიყო, მაგრამ ზაფხულთან ერთად მიილია და დაშლილებში ჩააბარეს. საქართველო არის წილხვედრი წმინდა დედისა და ქართველები ჩვენ საუკუნეების განმავლობაში გვაქვს განსაკუთრებული რწმენა და სიყვარული დედა ღვთისმშობლის. დანიშნვის დღიდან ყველა მიცოდა რომ დიდი დღე არ ეწერა, ხოლო თავად სწამდა ნამდვილი პრემიერი იყო და ვინმე რამეს კითხავდა. სივიკი შესაშური გაიკეთა. თანამდებობების ჩამონათვალს არ მოსდევს რა მოსწია ლარის კურს. როგორ გააყალბა არჩევნები, რატომ დასთხარა თვალები გოგობიჭებს. თუმცა სამართლიანობა მოითხოვს ითქვას, რომ ყველა ამ და სხვა შემთხვევაში ეს კარგა მოსული ბიჭი მხოლოდ ქვევრის ფუნქციას ასრულებდა, რასაც ჩაზახებდნენ, იმას ამოიძახებდნენ. რეზინის ტყვიებს, სხვადასხვა ტიპის გაზ და ასე შემდეგ. მეგობრებო, ეს ქართული ოცნების ხელწერა არასდროს არ ყოფილა და არც არასდროს არ იქნება. ათქმევინეს ეს და 15 წუთში პირდაპირ თვალების თხრა დაიწყეს. თავმოყარე კაცი იქვე გადადგებოდა. კაცი გადადგებოდა. ქვევრი რა თქმა უნდა არა. 20 ივნისის ღამით ივანიშვილმა თავისი ყველაზე ცხელი ზაფხული დაიწყო. შეშინებულმა ქუჩაში უესრად გამოსული რამდენიმე 1000 ადამიანი. შიდა სამზარეულოზე მსჯელობა რთულია, მაგრამ ფაქტია, რომ კრიტიკული ვითარების დაშოშმინება ჯერ კომპრომისით სცადა. უპრობლემოდ დათმო მივლინებაში მყოფი პარლამენტის თავმჯდომარე და მაჟორიტარული სისტემა, რომელსაც დიდი გულმოდგინებით ებაუჭებოდა. ღამემ დაადასტურა, რომ დათმობა ივანიშვილის ხელწერა არაა. უფრო ზუსტად იმ კაცის ხელწერა, ვისაც საბოლოოდ დაეკისრა დათხრილი თვალებისა და დამტვრეული თავპირის პასუხისმგებლობა. გიორგი გახარიამ, რომლის პრემიერობაზე ჯერ კიდევ 2 წლის წინ ჭორავდნენ, ყველაფერი გააკეთა, რომ ბრუტალური მამაკაცის სახელი გაემყარებინა. გარკვეულწილად შექმნა იმის იმიჯი, რომ აი ამ სუსტ ხელისუფლებაში გახარია არის ერთადერთი ძლიერი პიროვნება, რომელსაც შეუძლია აი ამ პოლიტიკურ პროცესში პასუხი გასცეს ოპონენტებს. და შესაბამისად არის ორი პოზიცია ქვეყანაში, ის ვინც 20 ივნისის გავრილობის ღამის უკავშირებს გახარიას პიროვნებას და ითხოვს მის გადადგომას და არის მეორე მხრივ ის ხალხი, რომელიც ფიქრობს, რომ გახარიას ტყიცე ხელი ჭირდება ქვეყანას იმისთვის, რომ მოხდეს პოლიტიკური მართვა. ვისაც გეგონათ, რომ ახალგაზრდების 20 ივნისის შემდეგ უწყვეტი აქცია რუსთაველზე გახარიას პოლიტიკურ ტრიუმფს დაასამარებდა, შეცდით.
ერთ თვეში ივანიშვილმა 7 წლიანი მმართველობის ერთი ყველაზე დიდი გამარჯვება იზეიმა. ჯიბეში ჩაიდო რუსთავი 2. მერე კიდევ ერთი თვე ითმინა და როგორც კი პოლიტიკურად მკვდარი სეზონი დადგა, კისერში დანაც გამოუსვა. მისი რეცეპტი ადრევე ვიცოდით. აჩუმებ რუსთავი 2-ს ყვავდება ქვეყანა. მე ფიქრობ, რომ მან საკუთარი მოღვაწეობით დაწყებული ბიზნეს ომბუდსმენიდან, შემდგომ ის გახდა ეკონომიკის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი, მან ღირსეულად დაიმსახურა ამ პოსტზე მისი წარდგენა. ნაოცნებარ ფავორიტებს პრემიერის თანამდებობაზე ამ გამომეტყველებით არ წარადგენენ. ივანიშვილს თითქოს სახეზე ეწერა, რომ გახარია მისი არჩევანი არ ყოფილა. ამბობენ, რომ თავად მაიაც კიტიშვილს ლობირებდა, მაგრამ პარტიაში და ოპოზიციამ მტკიცე ხელი მოითხოვა. თქვენ აამაღლეთ ადამიანის პრების დაცვის სტანდარტი შინაგან საქმეთა სამინისტროში. შუბლზე რომ ძარღვია ცხოვრებაში ერთხელ წყდება. მერე მიდის და მიდის. გახარია პარლამენტმა ზუსტად იმისთვის აქო დაადიდა, რისთვისაც პარლამენტს გარეთ მის მოხსნას 3 თვე ითხოვდნენ. ეს არის თითოეული ჩვენთაგანის პასუხისმგებლობა. აქ მარტო გიორგი გახარია არ ყოფილა. აქ ვიყავით ყველა ჩვენთაგანი და ყველა ჩვენთაგანის პასუხისმგებლობით მოხდა თითოეული ნაბიჯის გადადგმა. ეს არის მთავარი და აქ არ შეიძლება რომელიმე პიროვნება გამოყვოთ ამ ღამესთან დაკავშირებით. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის ყველა სფეროში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი და ხელშესახები წინსვლა. ექსტასში წამოწდენებიც მოსულა. სესიაზე გაუტარეს, მაგრამ კულუარებში, რასაც ქვია, ალბათ ტისკებში გაატარებენ. ვერ მივართვით, ბატონებო, რადგან ახლა არც 2003 წელია და ვერც ივანიშვილის შემცველმა გავრილოვმა გაამართლა მათი იმედები. ივანიშვილის შემცვლელი გავრილოვის ლანდი ქართულ ოცნებას ბოლომდე გაყვება. ერთსულოვნად დამტკიცებულმა გახარიამ საერთოდ რომ გააუქმოს ოპოზიცია მაინც. თქვენ დაგასრულებთ და დაგასრულებთ თქვენ საქართველოს მოსახლეობა და ამომრჩეველი. თქვენ ხართ ჩვეულებრივი ქუჩის ოპოზიცია. ოცნებას ჯერა, თუ ძველ ოპოზიციას ვინმე დაასრულებს და არც ახალს დაადებინებს ლელოს, მხოლოდ გახარიაა. მის წინამორბედს იმავეს ვერ სთხოვდნენ. იმას დიდი ფაროსანასთან ბრძოლაში ესარდლა. ქადილის მიუხედავად ისიც წარუმატებლად. წელს უკვე შეგვიძლია თამამად განვაცხადოთ, რომ აზიური ფაროსანის პრობლემა არის მოგვარებული. ბახტაძის ფონზე პოლიტიკური ბრძოლის ნაპოლეონად გამოჩენა დიდი ბედენა არ არის. გახარიას დღეს აღარავინ ახსენებს, მისმა მინისტრობამ როგორ გაზარდა კრიმინალი. წარსულის ყველა წარუმატებლობა იმ შეუმდგარ ამირას უნდა წახვეს, ვისაც ადამიანებთან ცეცხლი მიჰქონდა. უფსხულს უშიშრად გადასცქეროდა. პირის კაიგე მოჰქონდა და ასე უხდებოდა ჩაფხუტი და საღეჭი რეზინი. როცა ძალიან გაუჭირდებათ, მასვე დააბრალებენ ტარიფების გაძვირებას ელექტროენერგიასა და გაზზე, რაზეც ფიქსაც ქვეყანას წინასწარ აჩვევენ. არის თუ არა კურსი ერთადერთი ფაქტორი, თქვენ იცით, რომ ეს არ არის ერთადერთი ფაქტორი, იმიტომ რომ ჩვენ გარდაბუნებრივი გაზის მიწოდების ფასისა, რომელშიც მონაწილეობს ლარის კურსი, ასევე ვადგენთ განაწილების ტარიფებს, ტრანსპორტირების ტარიფებს და ერთიანობაში მიიღება უკვე სამომხმარებლო ტარიფი. ამიტომ შედეგი დადგება წლის ბოლოს. ჩვენ ხელისუფლებას წლების განმავლობაში ვაფრთხილებდით, რომ საქმე ასეთ კატასტროფამდე მივიდოდა. ეს ბიძინა ივანიშვილის ეკონომიკური პოლიტიკაა, რომელსაც სურს ერთადერთი ინვესტორი და ბიზნესმენი იყოს ამ ქვეყანაში. თავისი შეზღუდული გონებით ფიქრობს, რომ ეს იმუშავებს, რაც ასე არაა. ინვესტიციების შემცირება არის შედეგი ხელისუფლების გადაწყვეტილებებისა. სანამ რუსთავი 2 დუმდა, ივანიშვილმა ბევრი მოასწრო. იუსტიციის ყურმოჭრილმა საბჭომ დაასრულა უზენაესი სასამართლოს წევრობის კანდიდატთა განხილვა და 20 კაციანი სია პარლამენტს გადაუგზავნა. საბჭოს 2 არამოსამართლე წევრი და საქმეში ჩახედული უამრავი ადამიანი თანხმდება, სია კლანურია. გარედან ამ სიაში უბრალოდ ვერავინ ვერ მოხვდა და ეს არის ძალიან სერიოზული, ჩემი აზრით, ნიშანი იმისა, რომ სისტემა არის ჩაკეტილი და რა თქმა უნდა კიდევ უფრო ჩაიკეტება თუ ის ხალხი მოხვდებიან იქ. გასაღებია ვის ეკნება ამ ჩაკეტილებას? ხელისუფლებას. რას გახსნის ხელისუფლება ამ გასაღებით? ყველა კარს, რომელიც კი აქამდე დაკეტილი იყო. მოსამართლეთა კლანს ამიერიდან ივანიშვილის პირადი ადვოკატი და უკვე გენერალური პროკურორი გაამაგრებს, რომელსაც როგორც წყაროზე ამბობენ, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობისთვის ამზადებენ. ამას შეიძლება დავარქვათ უზენაეს სასამართლოს დაპყრობაც, იმიტომ რომ დღეს უზენაეს სასამართლოში მიხეილ ჩინჩალაძის გავლენები რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის, არ არის. ფაქტობრივად მთელი სასამართლო სისტემაში მას აქვს ძალიან სერიოზული გავლენები. მათ შორის რეგიონებში, ყველა ინსტანციაში და უზენაეს სასამართლო ცხადია, რომ ინტერესია მათთვის, ვინაიდან ჰქონდეთ სრული შესაძლებლობა იმისა, რომ აკონტროლონ სისტემა. ამიტომ უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტება მათთვის არის ერთ-ერთი გადამწყვეტი საკითხი. როდესაც ჯიბეში გაქვს მთავრობა, პარლამენტი, პოლიცია, უშიშროება, პროკურატურა, დაზვერვა და სრულ კონტროლს ამყარებს საბოლოო ინსტანციაზე, სასამართლოზე, სახელმწიფო შენს ფერხთაა. მარიონეტებს გადაადგილებს თუ საერთოდ დაიქნევ. თუნდაც არმია სათავეს ჩაუყენო კაცი, ვინც რამდენიმე წლის წინ უდიდესი სამხედრო კონტრაქტი ჩაშალა და პრემიერობიდან მექთამე ნათესავების ხელშეწყობის გამო მოისროლე. ჯერმე მაქვს ნათქვამი, რომ შენი პრობლემა იქნება, შენი ნათესავები და იქნება დაცვა პრობლემა, რომ
საზოგადოება არ გააღიზიანა არც ერთით და არც მეორედ. რაც ძალიან აქტიურობს და დღესაც მე პრობლემა მაქვს პრინციპში ბიჭებს ყოველდღე ვახსენებ, რომ უფრო დინჯად მოიქცნენ. ამ ხრივ მას ჰქონდა გამოწვევები და თქვენ კარგად იცით, ჯანყარაშვილი 2019 ზაფხულის ურუსთავი ორო სეზონზე ივანიშვილმა პირველ რიგში ზურგს მიხედა. 2020 ზაფხულის სეზონზე ბევრი რამის გაკეთება უკვე გვიანი იქნებოდა. მულტიმილიონერი დეპუტატი შალელაშვილი საერთოდ ტოვებს პარლამენტს. ვაკის მაჟორიტარი გეგიძეკი დასამტკიცებელ მოსამართლეთა სიის უპირობო მხარდაჭერაზე რომ ვერ დაითანხმეს, ჯერ გამომძიებელთან დაიბარეს, შემდეგ უმრავლესობიდან გარიცხეს. გეგიძემ პასუხად ოფიციალური Facebook-ის მთავარი ფოტო შეცვალა. წინის წინა პრემიერთან გადაღებული სურათით. იცოდეს ყველამ, რომ ძმაკაცობა პარტიულ დისციპლინაზე მეტია. კვირიკაშვილის პრემიერობა, როგორც თავის დროზე ამბობდნენ, ამერიკულ ადმინისტრაციასთან მის ზედმეტ დაახლოება შეეწირა. მის ყვალს გაყოლილმა ბახტაძემ ვაშინგტონიდან მხარდაჭერის მკაცრი პირობა ჩამოიტანა. გეზი ნატოსკენ და უარი რუსეთთან დათმობებზე. დავადასტურეთ იმედი, რომ საქართველოს გააგრძელებს სპორტის პროექტს, რაც გააღრმავებს მის ურთიერთობას თავისუფალ ეკონომიკებთან. საქართველოს აღარ იქცევა რუსეთისა და ჩინეთის ეკონომიკური გავლენის მსხვერპლად. ამ ცრუ მეგობრებს გულს არ უდევს საქართველოს ჭეშმარიტი ინტერესი. შეიძლება ვიღაცამ თქოს, რომ ამერიკასთან და ნატოსთან ზედმეტ დაახლოებას შეეწირა თავდაცვის მინისტრ იზორიას თანამდებობაც, თუმცა ეგრეთ წოდებული გუნდის წევრობას ყველანაირად უსვამდა ხაზს. ახლა იგიც გახარიას უშუალო დაქვემდებარებაში გადადის, დაზვერვის ხელმძღვანელისა და უსაფრთხოების საბჭოს მდივნის როლში. რუსული პროპაგანდა, დეზინფორმაცია, დებატი იმის შესახებ, ომი ვინ დაიწყო, რომელიც მხოლოდ რუსეთის სასარგებლო დასხამწყალს, ის გზავნილები რიგი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, რომლებიც აბსოლუტურად პრორუსულ ნარატივს იმეორებს, ეს გავლენები, ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ რუსული გავლენები საქართველოში გაზრდილია და არავის არ უნდა ჰქონდეს იმის ილუზია, რომ როდესაც რუსეთი ცდილობს გერმანიის, შეერთებული შტატების და საფრანგეთის არჩევნებში ჩაერიოს, ის არ ესთება, რომ 2020-ის საპარლამენტო არჩევნების შედეგებზე ასევე იქონიოს ზეგავლენა. ქართულ ოცნებას გულზე ლახრად მოხვდა, რომ დოიჩე ველემ გახარიას მოსკოვის კაცი უწოდა. მაგრამ ვეღარაფერი მოუხერხა უძველეს რუსულ სააგენტოს რია ნოვოსის, რომელიც საქართველოს დღეისათვის მთავარმა ექსპერტმა თიკა კანდელაკმა დააიმედა რუსეთში ნასწავლი და ფულნაკეთები კაცი დიდი მედაზავლეთე აღარ იქნებაო. პრაგმატიზმი და საღიაზრი აღადგენენ ურთიერთობას საქართველოსთან. თიკა კანდელაკის ამ უექსპერტულეს მოსაზრებას ზარზეიმით ეხმაურება სხვა რუსული მედიაც. ყველაზე სკეპტიკურებიც კი ხაზს უსვამენ, რომ ახალ პრემიერს ჯიბეში MGU-ს დიპლომი უდევს და ოდესღაც ორთავიანი არწივის პასპორტიც ედო, რომელიც ოფიციალურად ჩააბარა და იქვე ახსენებენ მსოფლიოს როგორ და რამდენჯერ იხსნა საქართველოს მოწმე რუსეთმა. საზაფხულო სეზონის ღირსშესანიშნაობად ივანიშვილის კიდევ ერთი ახირება სალომე ზურაბიშვილი იქცა, პრეზიდენტი ლავანდისა და ატმის არომატით. კომენტარებით ბრაზილიის ხანძარზე და უკომენტარობით საქართველოს ოკუპაციაზე. პრესმდივანი რომ Facebook-ზე მეგობრების მოკითხვისთვის მოხსნა. კითხვას დაგისვათ თუ შეიძლება. ჩაჭიქით მანქანაში, იმიტომ რომ წვიმს, სწორე კითხვებზე პასუხს არ ვაპირებ. რატომ გაუშვით? იყო ეს სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტების გამო გაუშვით ქალბატონეს? არ ვაპირებ. ზაფხულის ცხელ სეზონზე ქართულმა ოცნებამ აღმოაჩინა და აღიარა, რომ ყველასთვის ისედაც ცხადი იყო. 41 აღარ უდრის 48-ს. ივანიშვილის ყველაზე სანდო მინისტრებმა უცებ დაიწყეს პრეზიდენტის გადაწყვეტილებების კრიტიკა. ჯერ შეწყალების აქტის გამო, რომელშიც პოლიციელის მკვლელი შევიდა. აწი მეტი და მეტი იქნება. ივანიშვილს ამის ნახვა შეიძლება არც უნდოდა, მაგრამ მოუწევს. ტელევიზორს თავად თუ არ შეხედავს, მისი ეკა ნახავს და ისევე მოუყვება, როგორც წიგნების შინაარს. თუ კარგი დაკვირვებული თვალი აქვს, იმასაც ეთქვის, რომ საათით მარჯვენა მაჯაზე ახალი პრემიერი სწორედ მას ბაძავს. ან უფრო მეტად თანამედროვეობის უდიდეს ჩეკისსა და ბრუტალურ მამრს. გახარიას რომ თავისებური ხიბლი აქვს, სხვებმა უკვე შენიშნეს, დამალულიც კი. მე მომწონს გახარია. აი ყოიდო კაცი არის და ყველერებიანია. გაიგე? გახარიას დანიშნა ივანიშვილმა კვირადღე შეყრილი პარლამენტით მოასწრო. ერთგვარად შეამოწმა საპროტესტო მუხტიც. მიტინგი პატარა მიუვიდა, მაგრამ კრეატიული. დემონსტრანტებმა პარლამენტის გადაწყვეტილება ვერა, მაგრამ ქვეყანაში დასადგურებული ხმები ოდნავ მაინც შეცვალეს. აქამდე თუ მხოლოდ მე ისმოდა, ახლა უკვე ისმის ბ. რა მიმართულებითაც არ უნდა გაიხედო უკვე ზედაპირზე დევს დამეთანხმებით, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთზე მუშაობს და კრემლის ინტერესებს ატარებს. რომელი ერთი თქვა, მოსკოვის კაცის პრემიერ-მინისტრად დანიშნა, ამერიკის ელჩის დაბლოკვა, კამპანია ნატოს წინააღმდეგ რაც გამოჩნდა მაკეინის კონფერენციაზეც, პრეზიდენტმა პირდაპირ განაცხადა, რომ ნატოს ბაზები საქართველოში თურმე არ უნდა იყოს და ასე შემდეგ. რუსეთის ინტერესების გატარება მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ გამოცხადებული ომის მთავარი მიზეზი ანაკლის სპორტია, რომლის აშენებაც კრემლისთვის
დიდი დარტყმა იქნება. ბიძინა ივანიშვილმა ყველაფერი ისე შეფუთა, თითქოს პრეტენზიები მხოლოდ ხაზარაძესთან არსებობს და თითქოს ხელისუფლება ყველანაირად ხელს უწყობს სპორტის მშენებლობას. ასე შვებიან ზუსტად დასავლეთთან ურთიერთობაში, თუ დააკვირდებით. გვეფიცებიან ევროპისკენ მივდივართო და სინამდვილეში გაქანებით გარბიან რუსეთისკენ და ჩვენც იქით გვეხაჩებიან. მამუკა ხაზარაძე კონტრშეტევაზე გადავიდა და საზოგადოებრივი მოძრაობა ჩამოაყალიბა და ღიად დაიწყო ბრძოლა ივანიშვილის წინააღმდეგ. ეს საკუთარი თავის დაზღვევაც არის გარკვეულწილად თუ ხაზარაძეს დააპატიმრებენ, მაშინ მას პოლიტპატიმრის სტატუსი ექნება. წარმოიდგინეთ, ოქროაშვილი უკვე ციხეშია, მელიას შინაპატიმრობა აქვს მისჯილი, გვარამიას ეჩალიჯებიან, მაგრამ ვერადა ვერ ჩასვეს. სულაც არ არის გამორიცხული, ამ ჩამონათვალს ხაზარაძეც შეემატოს. ამიტომ ის იზღვევს თავს თავისი საზოგადოებრივი მოძრაობით. TBC ბანკის დამფუძნებელი ღიად ყვება, როგორ აგვარებდა საქმეებს სასამართლოში პირადად ბიძინა ივანიშვილი. ჩვენ მოიპოვეთ დოკუმენტები, რომლებიდანაც ახალი დეტალები და ახალი პერსონაჟები იკვეთება. თქვენ ახლა ნახავთ, როგორ თანამშრომლობდნენ ადამიანები წინა ხელისუფლებასთან ბიზნეს საქმეების დასალაგებლად და როგორ იყენებს იგივე ადამიანებს ახლა ივანიშვილი ისევ მაფიოზური მეთოდებით ქვეყნის სამართავად. ორ ზღვაშუა ძველთაძველად საომარი იყო ლელო. ახალი საზოგადოებრივი მოძრაობის დაფუძნების შემდეგ იმავე დღეს მამუკა ხაზარაძემ TV პირველის ეთერში მოხვა, რომ 4 წლის წინ მას ბიძინა ივანიშვილმა დაურეკა და 1 საათი ესაუბრა. მე ვიყავი გერმანიაში, მივიღე ზარი. ეს ზარი იყო ბიძინა ივანიშვილისგან, რომელმაც დაახლოებით 1 საათი ვისაუბრეთ. ამას წინ უძღოდა სასამართლო დავა TBC ბანკსა და ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილის კომპანია ფოთის წისქვილ კომბინატს შორის. ეს ის სადავო აქტივია, რომელიც ჩხარტიშვილის ხელში ბადრი პატარკაციშვილის გარდაცვალების შემდეგ აღმოჩნდა და რომლის დაბრუნებასაც გარდაცვლილი ბიზნესმენის ოჯახი ლონდონის სასამართლოს საშუალებით ცდილობდა. ამ კომპანიას TBC ბანკის $3 მილიონ ვალი ჰქონდა. საქმის მასალების მიხედვით ვანო ჩხარტიშვილმა ეს ვალი არ გადაიხადა და ბანკმა ქონება აუქციონზე გაასხვისა. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ვანო ჩხარტიშვილმა ფოთში წისქვილ კომბინატის ქონების დასაბრუნებლად და ზიანის ასანაზღაურებლად სასამართლო დავა წამოიწყო. პირველი ინსტანცია მოიგო და სასამართლოს გადაწყვეტილების დაუყოვნებლივი აღსრულებაც მოითხოვა. TBC ბანკმა კანონის ეს ჩანაწერი საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრა. საკონსტიტუციაში შევიტანეთ ჩვენ, რომ ეს ნორმა არ არსებულიყო, ანუ გაეუქმებინა საერთოდ საკონსტიტუციოს ეს ნორმა, როგორც ანტიკონსტიტუციურად. ქვეყანაში არსებობს 3 ინსტანციის სასამართლო და მე უნდა მომეცეს საშუალება, რომ სამართალი ვიპოვო 3 ინსტანციაში და არა პირველივე ინსტანციაში. იმიტომ რომ ეს მხარე მოითხოვა, ხო? აი ამას დავობდით, რომ სამართლიანი სასამართლო თუ არსებობს და 3 ინსტანცია მაქვს, მაცალე მე სანამ დასრულდება ეს საფეხურები და მერე მოხდეს აღსრულება და არა პირველ ინსტანციაში. პარალელურად კანონის ამ ნორმას თამას ურთმელიძის გადაწყვეტილების მოლოდინში მყოფი რუსთავი 2-ც ასაჩივრებდა. მამუკა ხაზარაძის თქმით, სწორედ ამ დროს დაურეკა მას ბიძინა ივანიშვილმა. ეს იყო პარასკევი, იგი მარწონდა ორშაბათს საკონსტიტუციო სასამართლოში არ უნდა მომხდარიყო ამის გარჩევა. და მე ვთქვი, მე ამას ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს არ არის, მე არა ვარ 100%-ით ბანკის მფლობელი, მე ვარ ერთ-ერთი აქციონერი და თავმჯდომარე და თავმჯდომარეს აქვს თავის შეზღუდვები. სარჩელი გამოიტანეთ. სარჩელი გამოიტანეთ და ესე თქვათ მოილაპარაკეთ და პარალელურად რუსთავი 2-ის საქმეც მიდიოდა, როგორც ჩანს და საკონსტიტუციო სარჩელით შეიტანა რუსთავი 2-მა იმავე მუხლის გაუქმებაზე. და მე ვარაუდი მაქვს, რომ ამიტომ იყო ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რუსთავი 2-ს პირველივე ინსტანცია წაეგო და იქვე მოხდარიყო აღსრულება. TBC ბანკმა საკონსტიტუციო სასამართლოდან მოთხოვნა გაიტანა და რუსთავი 2 მაშინ ბრძოლის ველზე მარტო დარჩა. რუსთავი 2 საჩელი მაინც ხორჩებული საკონსტიტუციო სასამართლო თუ გადაწყვეტდა, მაინც გადაწყვეტდა. ანუ რა მნიშვნელობა ქონდა TBC ბანკი გაიტანა თუ არ გაიტანა? ხო, რეალურად ამ შემთხვევაში ხელისუფლებისთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ მხოლოდ რუსთავი 2 ყოფილიყო, იმიტომ რომ თუ იქნებოდა სიტუაცია, როცა ერთი და იგივე მოთხოვნა ექნებოდა TBC ბანკს, რუსთავი 2-ს და ფოთის მარცვლეულის ტერმინალს, ეს გარკვეულწილად შეიძლება უფრო დამაჯერებელი ყოფილიყო და ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება ფიქრობდა, რომ მარტო რუსთავი 2-ს თუ დატოვებდნენ, მერე მოსამართლებთან კომუნიკაცია და მათზე ზეწოლა გაუმარტივდებოდათ და მე ვფიქრობ, რომ მიზანი ეს იყო. მამუკა ხაზარაძის თქმით, ვანო ჩხარტიშვილთან მოსალაპარაკებლად ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრში ბადრი ჯაფარიძესთან ერთად მივიდა, სადაც მოულოდნელი შემადგენლობა დახვდა. შეხვედრას ესწრებოდა ჩვენი ხვდა მე და ბადრი, ესწრებოდა ვანო ჩხარტიშვილი, ესწრებოდა ბიზნესმენი
ფიფია, ვერ გავიგე სიმართლე გითხრათ, რატო ესწრებოდა იგი ამ შეხვედრას და ბიძინა ივანიშვილი. მაგრამ საოცრება ის იყო, რომ კიდე ისიც ვინ ესწრებოდა ამ გენერალური პროკურორი. მაშინდელი. შოთა. მე აღმოჩნდი სიტუაციაში, რომ პატარა სასამართლო ამბავში მოხვდი, სასამართლოში, სადაც ივანიშვილი იყო მოსამართლეც, უზენაესის თავმჯდომარეც, საკონსტიტუციო თავმჯდომარეც. პოსტფაქტუმმა ბიზნესმენ რომან ფიფიასგან განმარტება ვერ მიიღო, რატომ დაესწრო ის ივანიშვილთან გამართულ შეხვედრას, მაგრამ სასამართლო გადაწყვეტილებაში ვნახეთ მისი ჩვენება, სადაც ის განმარტავს, რომ აუქციონზე გატანამდე ჩხარტიშვილის წისქვილ კომბინატის ქონების შეძენა მას უნდოდა. ივანე ჩხარტიშვილთან მოლაპარაკებებს ვაწარმოებდი ფოთის წისქვილ ქარხნის იმ ქონების შესყიდვასთან დაკავშირებით, რომელსაც ესაზღვრება მე-15 ნოემისადგომი. ამ დროს ივანე ჩხარტიშვილის წინადადება ჩემთვის იყო სარფიანი და დავთანხმდი. რამდენადაც მახსოვს, თანხა სესხის სახით იქნა აღებული საქართველოს ბანკიდან. უკვე გარიგების დასკვნით ეტაპზე ჩხარტიშვილმა მითხრა, რომ მას დაურეკა კახაბერ დამენიამ და უთხრა, რომ გარიგება, რომლის თანახმადაც ჩხარტიშვილი ქონებას ასხვისებდა ჩემზე, ვერ შედგებოდა, რადგან კომპანია, რომელსაც ჰქონდა აღებული მე-15 ნოემისადგომი, ჩემთან არ ითანამშრომლებდა. სასამართლოს გადაწყვეტილებაში კახაბერ დამენიას ჩვენებაც არის, სადაც ის ფიფიას სიტყვებს ადასტურებს. ფოთის წისქვილ ქარხანასთან შეხება მქონდა რამდენჯერმე. პირველად 2010 წლის დეკემბერში დამიკავშირდა ერთ-ერთი მინისტრი და მითხრა, რომ დამერეკა ივანე ჩხარტიშვილთან და გადამეცა მისთვის, რომ მათ იცოდნენ, რომ ჩხარტიშვილი ფოთის წისქვილ ქარხანას ყიდდა რომან ფიფიაზე. ხოლო კომპანია, რომელსაც იჯარით ჰქონდა აღებული მე-15 ნოემისადგომი, არ ითანამშრომლებდა ფიფიასთან და ხელისუფლება არ ჩაერეოდა აღნიშნულ საკითხში და არ დაავალებდა კომპანიას ფიფიასთან თანამშრომლობას. ზუსტად ვერ ვიხსენებ ერთმა მინისტრმა დამერეკა თუ სხვადასხვა. წლების მანძილზე ვიცნობდი ჩხარტიშვილს და კავშირი მქონდა იმდროინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. შესაბამისად, ჩხარტიშვილისთვის დამაჯერებელი იქნებოდა, რომ ჩემს მიერ გადაცემული სიტყვები რეალურად მოდიოდა ხელისუფლებისგან. ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრში გამართულმა მოლაპარაკებებმა ის შედეგი გამოიღო, რომ ვანო ჩხარტიშვილმა საქმე სასამართლოდან გაიტანა. ამ შეხვედრის შესახებ პირველმა ჟურნალისტებთან რამდენიმე თვის წინ თავად ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა. დავატიბისი ბანკთან. ერთადაც დამიჯენია ეგენი და ჩხარტიშვილმა 100 მოუგო მათ ბაიაქრობაში, რაც ჩემთვის გასაოცარი იყო. ის და ხაზარაძე და ის და მისი პარტნიორი ჯაფარიძე. მამუკა ხაზარაძის ბრალდებებს ივანე ჩხარტიშვილმა წერილობით უპასუხა. ხაზარაძესთან ჩემი სასამართლო დავა ეხებოდა სააკაშვილის რეჟიმის დროს ჩემთვის ფოთის წისქვილ კომბინატის და მასთან მიბმული ნავმისადგომების საქმეს, რომლებიც მაშინდელმა ხელისუფლებამ სწორედ მამუკა ხაზარაძის TBC ბანკის მეშვეობით უკანონოდ წამართვა. რაც მთავარია, ეს რეკეტი ბანკმა ხელისუფლებასთან შეთანხმებით ჩემი ლონდონში დევნილობის მეორე დღესვე დაიწყო. ორივე ეს დავა ერთ მოსამართლესთან იმ უბრალო მიზეზით მოხდა, რომ დავა ერთ საქმეს ეხებოდა. მე ხაზარაძეს სამართლიანად მოუგე ორი ინსტანციის სასამართლო, მაგრამ პროცესი შევწყვიტე, რადგან საკითხი ორ სუბიექტ შორის დავაზე უფრო დიდი აღმოჩნდა და შეეხო უცხოელ ინვესტორებთან ურთიერთობისა და ქვეყნის საფინანსო სტაბილურობის გამსაზღვრელი ინსტიტუტისადმი ნდობის სახელმწიფოებრივ თემებს. ბატონი ბიძინას ამ საქმეში ჩართვა ზემოდასახელებული სახელმწიფოებრივი ინტერესით იყო გამოწვეული და არა საქმის გარჩევის სურვილით, როგორადაც სურს ხაზარაძეს საქმე წარმოაჩინოს. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, მამუკა ხაზარაძე მოსამართლის შესაძლო მოსყიდვაზე საუბრობს. ანალოგიური საქმეები მას აღძრული ქონდა სხვა მსხვილი კომპანიების მიმართ და სია შეგიძლიათ ასევე გადამოწმოთ და ყველა ეს საქმე ხდებოდა ერთ მოსამართლესთან. და ყველა ეს საქმე ცხებოდა როგორც იმერული ხაჭაპური. მისი მოგებით. მაგ თემაზე გავასაჩივრეთ და პეტიცია შევიტანეთ იუსტიციის საბჭოში ამ მოცემულ მოსამართლესთან, რომ ეს იხილავს მაინც და მაინც ამ კაცის სარჩელებს და ყველაფერს აგებინებს და რას ნიშნავს ეს. რომელი მოსამართლე იყო? გიორგი სულაკაძე იყო მაშინ. რამდენიმე თვის წინ არაბული კომპანია რაკეინის ელექტრონული მიმოწერის ფაილები გახდა ჩვენთვის ხელმისაწვდომი, სადაც მისი იურისტები ამბობენ, რომ საქმის მოსამართლე მართლაც გიორგი სულაკაძე იყო და მის მიმართ უკმაყოფილებას გამოთქვამენ. გიორგი სულაკაძე მოსამართლეობიდან 2017 წლის 19 იანვარს გათავისუფლდა. ოფიციალური მიზეზი ვადის ამოწურვა იყო. ჩვენი ინფორმაციით ყოფილი მოსამართლე ბრალდებებზე პასუხს რამდენიმე დღეში აპირებს. მშობლიურო ჩემო მიწაო. რატომ დაიწყო საუბარი ახლა? მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ აქამდე სახელშეკრულებო ვალდებულებებით იყო შებოჭილი. ახლა ის თავისუფალია, პოლიტიკური შერკინება გრძელდება. პოსტფაქტუმის შემდეგ დაიწყება მთავარი არხის ეთერში მთავარი აქცენტები და გადაცემის წამყვანებს ძალიან საინტერესო სტუმარი ეყოლებათ, რომელზეც მოდი ვთქვათ პირდაპირ ნიკა საღამოშვიდობისა. დიდი ხანია გვინდოდა ჩვენ ამ სტუმრის დაპატიჟება იმ არხზე ჯერ კიდევ და მიხარია რომ ის იქნება დღეს თქვენთან. ვინ არის ეს სტუმარი და ვისთან ისაუბრებთ? ვიდრე სტუმარზე ვიტყოდი, შესავალი შენი იყო წარმოუდგენლად კარგი ჩემი აზრით. მადლობთ ამ არხიდან და კიდევ ერთხელ
ესე ვთქვათ, იმ არხიდან, მაგრამ ის არხი აღარა ვართ უკვე და ამ არხიდან ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი იყო და ხელს ვაწერ ყველა შენს მიერ რა თქმა უნდა სიტყვას. მე ვფიქრობ, სწორი დასაწყისი იყო შენი გადაცემისთვის. ეს შეიძლება ითქვას არის ჩვენი არხის ედიტორიალი, ჩვენი არხის ეთერში. ამჯერად არა თუ რჩები, არამედ პირდაპირ შეიძლება ციტირება გავაკეთოთ, რომ ეს არის ჩვენი არხის სარედაქციო პოლიტიკის მთავარი ხერხემალი და მთავარი წითელი ხაზები. ამაზე ვკითხავთ სხვა შორის მამუკა ხაზარაძეს, რომელიც ჩვენი სტუმარი იქნება, არ მოგეჩვენათ, დიახ, მამუკა ხაზარაძე იქნება ჩემთან და ეკასთან და მათ შორის ამაზე ვკითხავთ, ხელს აწერს თუ არა გიორგი გაბუნიანს ყველა ამ სიტყვას და რას ფიქრობს საერთოდ საქართველოს-რუსეთის ურთიერთობასთან დაკავშირებით, პრორუსულ განწყობებთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანაში სუფევს და ძალიან ბევრ სხვა საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც მას ჯერ არ უსაუბრია. კი ბატონო, ვანო ჩხარტიშვილი, ბიძინა ივანიშვილი, სამთავრობო გარჩევები, ბიზნესი და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს ის ბიზნესმენი არ იქნება ამ სტუდიაში, დღეს ის არც ბანკირი არ იქნება, შეიძლება ამ წარსულზე ველაპარაკოთ და შეიძლება კი არა ველაპარაკებით, მაგრამ ჩვენ დაველაპარაკებით მას როგორც პოლიტიკოს, გავარკვევთ მისი პოლიტიკური ღირებულებების სისტემას და უნდა ვენდოთ თუ არა, ან რატომ უნდა ვენდოთ და რა მოაქვს მას ახალი და საინტერესო ქართულ პოლიტიკაში. რა არის მთავარი მამუკა ხაზარაძის როგორც პოლიტიკოსის ფიგურაში და რა არის მთავარი მამუკა ხაზარაძისთვის. ამას გავარკვევთ მთავარ არხზე, მთავარ აქცენტებში. ვიყურეთ ძალიან მალე. ნიკა, მე მაინტერესებს უკან დაფა რატომ გიდგას? ეს შემთხვევით არის თუ გადაცემის დროს დაგჭირდება? უკან დაფა შემთხვევით არ მიდგას და რაში დამჭირდება გადაცემის დროს და როგორ გამოვიყენებთ, ამასაც განახებთ. ამაზე ლელოს ჩვენ ნამდვილად არ დავწერთ, მაგრამ იქნება ტექსტი, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ვნახავთ რეაქციას მამუკა ხაზარაძის. დიდი მადლობა, ველოდებით მთავარ აქცენტებს პოსტფაქტუმის დასრულებისთანავე. მადლობა ნიკა და ეკა დაბრუნდებიან სულ ცოტა ხანში, მაგრამ ჯერ ეთერშია ისევ პოსტფაქტუმი. მე უკვე ვახსენე რამზან კადიროვის მუქარა ჩემი მონოლოგის დროს პუტინის დასწავადის დამემუქრა, რომ ვინმე სადმე გადამეყრებოდა ერთხელაც და მომკლავდა. სრულიად გასაგებად თქვა მან ეს. იმაზე არ ვლაპარაკობ, რომ ხელისუფლებას რამენაირადმე ჩემი დაცვა ეცა და პრაქტიკულად საპასუხო განცხადებაც კი არ გაუკეთებიათ. მეზობელი სახელმწიფოს მაღალჩინოსანი წარმოიდგინეთ საყოველთაოდ ცნობილი კილერი შენი ქვეყნის მოქალაქეს ემუქრება და მთავრობას არანაირი რეაქცია ამაზე არ აქვს. სამაგიეროდ ყისიერად მოუწოდა საერთაშორისო საზოგადოებას ჩემი დაგმობისკენ. სუვერენული სახელმწიფო ვართ ჩვენ ამის შემდეგ, როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ არა. ერთადერთი სახალხო დამცველი იყო, რომელმაც პირად მესიჯში შემომთავაზა დაცვის დანიშვნა და მე დიდ მადლობას ვუხდი ამისთვის ნიდონ ლომჯარიას. მე არ ვარ საფრთხის წინაშე მდგარი, ერთადერთი მოქალაქე, რომელსაც სახელმწიფო ვერ კი არა არ იცავს. ზელიმხან ხანგოშვილი ამის ნათელი მაგალითია. ადამიანი, რომელიც დიდხანს იბრძოდა რუსეთის წინააღმდეგ, იცავდა საქართველოს ინტერესებს, სრულიად დაუცველი აღმოჩნდა საბოლოოდ სახელმწიფოს მხრიდან. ის იძულებული გახდა სამშობლოდან წასულიყო და საბოლოოდ ზელიმხანი კრემლის კილერმა გერმანიაში მოკლა. გიორგი ღვიშიანი მუშაობს ამ თემაზე და ახლა ის სტუდიაში შემოგვიერთდება. საღამომშვიდობისა გიორგი. მე პირდაპირ ვთქვი, მე პირადად ეჭვის არ მეპარება, რომ ის კრემმა მოკლა და მე მგონი ეს ყველასთვის ნათელია, უბრალოდ საჭირო რომ გამოძიებამ ეს ოფიციალურად დაადგინოს. დავიწყოთ იქიდან, რომ ზელიმხანმა იცოდა ხო ძალიან კარგად რა საფრთხეც ემუქრებოდა მას ამ ქვეყანაში და იცოდა სახელმწიფომაც ხელისუფლების წარმომადგენლობა, იმიტომ რომ ის აფრთხილებდა. რა თქმა უნდა. ზელიმხანს ჯერ კიდევ 2000 აგვისტოს ომის შემდეგ 2008 წელს დაისხნენ თავს, მისი გატაცება უნდათ და გადაყვანა უნდათ რუსეთის ფედერაციაში. მაშინ ეს ამბავი ჩაიშალა, მაშინაც იყო დაქირავებული მკვლელი, უბრალოდ რაღაცნაირად ისე მოხერხდა, რომ ჩაიშალა ეს ამბავი, ზელიმხანი დარჩა საქართველოში, ის მჭიდროთან აშუალობდა ქართულ სპეცსამსახურებთან, ის იყო იდეის კაცი, მას უნდა რომ იჩქერია მისი სამშობლო ყოფილიყო დამოუკიდებელი რუსეთის ფედერაციისგან და ამისთვის აკეთებდა ყველაფერს. თუმცა ის არ იყო რაღაცა ანტერორისტულ დაჯგუფებებში, ან ის იყო იდეოლოგი უბრალოდ. და იყო საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე, რაც მთავარია, ის იყო საქართველოს მოქალაქე. ამის შემდეგ ამ და შესაძლოა იმის გამოც, რომ ის მჭიდროდ თანამშრომლობდა ქართულ სპეცსამსახურებთან, 2015 წელს მას კიდევ ერთხელ დაესხნენ უკვე თბილისში დილით 10 საათზე მის სახლთან ახლოს. თავს 8 ტყვია ესროლეს
საბედნიეროდ მაშინ გადარჩა ზელიმხანი. ბეწუზე გადარჩა. დიახ, მან ხელი აიფარა უბრალოდ თავზე და 4 ტყვია მოხდა მკლავში, დანარჩენი მანქანაში შემოხდა. ეს ადგილი, ეს ამბავი მოხდა დღისით, როგორც ვთქვი, შუაგულ ქუჩაში, ქალაქში. უამრავი კამერა იყო ირგვლივ ტერიტორიაზე და ზელიმხანმა ისიც დაინახა, როგორ მიდიოდა ეს ადამიანი, როგორ დაჯდა მანქანა, როგორ გამოცვალა მჭიდი იარაღი და როგორ წავიდა დაჯდა მანქანაში. ეს ყველაფერი გადაღებული იყო კამერებით. ეს ყველაფერი გადაღებული იყო. და გამოძიება მივიდა შედეგამდე? გამოძიება დღემდე გრძელდება, 4 წელია ეს გამოძიება გრძელდება. ამ კამერებზე სხვათა შორის როცა მოვიკითხე, ნამდვილად ხო არსებობს შესაძლოა იყოს, რომ კამერა არსებობს, მაგრამ ვერ დააფიქსიროს ადგილი ან პერსონაჟი ამ ამბავში მონაწილე პერსონაჟი, მაგრამ ფაქტია და იცის დღეს ქართულმა სამართალდამცავმა უწყებამ ფიზიკურად ვინ იყო ეს ადამიანი. თუმცა არც მაშინ და არც დღემდე არ გამოუქვეყნებიათ მისი არც ფოტო. არც საზოგადოებისთვის არ უთქვამთ, რომ აი ამ ადამიანმა ისროლა დღისით, მზისით, კაცის მოკლა შეეცადა. დაიკიდეს ეს საქმე. დიახ და საზოგადოების ეგება და ვიცნობდი ამ ადამიანს, ეგება და შენ იცნობდი, ეგება და ნებისმიერი ჩვენი თანამოქალაქე იცნობდა ადამიანს, რომელმაც დაუპირა მეორე ადამიანს მოკლა. არაფერი არ მოეცნა. უცდიათ ამის გაკეთება. მე ვიცი რომ ზელიმხანი ითხოვდა დაცვას, მით უმეტესად ამის შემდეგ ითხოვდა დაცვას, მას ოჯახი ყავდა, მას შვილები ყავდა, ბუნებრივია ის ქვეყანას თხოვდა დაცვას. დაცვის დანიშნვის გარდა მას შემდეგ რაც უარით გაისტურა სახელმწიფო, მე ითხოვა უბრალოდ იარაღის ტარების უფლება მაინც მომეცით, რომ თავი დავიცავო. ამაზეც უარი უთხრეს. ეიძულებული გახდა წასულიყო ქვეყნიდან. რა უნდა ექნა ამ დროს? რა მოხდა შემდეგ გერმანიაში, რატომ ჩდება, რა ფაქტები ამყარებს ეჭვს, რომ ის მოკლა რუსეთმა? იმიტომ რომ იქ იყო საუბარი, რომ სინამდვილეში ეს რელიგიურ ნიადაგზე გარჩევების გამო მოხდა და არაფერ შუაშია კრემლი. ვისაც მე ვესაუბრო, ყველა ადამიანი ამბობს, რომ ეს რელიგიური თვალსაზრისით არ აქტიურობდა ზელიმხანი, არ იყო ამ თემებში ძლიერი პიროვნება, შესაბამისად ის ერიდებოდა, იყო მორწმუნე უბრალოდ, მაგრამ ის რაღაცა ჩართულობა მისი ამ კუთხით არ გამოიხატებოდა არაფერში. მე იყო ლაპარაკი, რომ იყო რაღაცა კრიმინალური გარჩევების მსხვერპლი, ესეც ნარატივი იყო რუსული მედია საშუალებების, რომ თითქოს რაღაც კრიმინალური. ესეც გამორიცხულია, იმიტომ რომ ვინცკი იცნობდა ზელიმხანს, მან იცის, რომ ეს ადამიანი არაფერ ასეთ კრიმინალურ საქმიანობაში არ იწავდა და მთავარი რატომაც ყველა დარწმუნებულია იმაში, რომ სწორედ რუსეთმა და მისმა სპეცსამსახურებმა მოკლა ზელიმხანი არის ის, რომ ადამიანი, რომელიც დღეს უკვე დაპატიმრებულია და გერმანიის ერთ-ერთ საპყრობილეში ზის, მოსკოვიდან გაემგზავრა საპასპორტო კონტროლის გავლით რუსული პასპორტით, რომელიც იყო ნამდვილი, თუმცა მე გაირკვა, რომ ყველა მონაცემი იყო ყალბი, გაემგზავრა პარიზში, იქიდან მე ცოტა ხანი გადავიდა პოლონეთში, პოლონეთიდან შევიდა ბერლინში, მხოლოდ ამ საქმის შესასრულებლად და საბედნიეროდ ის დააკავეს ისევ იმ ადამიანებმა, შემთხვევით გავლენებმა დაინახეს ის, როგორ იცილებდა იარაღს და ამიტომ და დარეკეს პოლიციაში. ფაქტია, რომ მას სახელმწიფო ამ შემთხვევაში რუსეთს გულისხმობ, რუსეთი დაეხმარა გერმანიაში მოხვედრაში, იმიტომ რომ პასპორტი, რომელშიც ყალბი მონაცემები იყო, რაზეც შენ ისაუბრე, პლუს აღჭურვილი იყო ვიზით. შენგენის და ძალიან საეჭვოა, რომ შენგენის ვიზა მას მიიღო ასეთი ყალბი მონაცემებით, იმიტომ რომ გამოდის, რომ რაღაც მაქინაციას ჰქონდა ადგილი და აუცილებლად სახელმწიფო რუსეთი იქნებოდა ამაში ჩარეული. დიახ, ამიტომ საფრანგეთის მხარეთ ჩართულია ამ გამოძიებაში, რადგან სწორედ მოსკოვში საფრანგეთის საკონსულოში აიღო იმ ადამიანმა, ვინც ახლა დაკავებულია ვიზა, შესაბამისად თან ბევრი ისეთი საგულისხმო დეტალია, მაგალითად პასპორტი იმ ადამიანს ჰქონდა აღებული 10 დღით ადრე, ვიდრე ვიზა შეიტანდა. მერე შენგენის ვიზა მოითხოვა მეორე დღესვე, ანუ შეტანიდან მეორე დღესვე თქვა, რომ მე ხვალვე მიფრინავ. ასევე თქვა, რომ არ უნდა მიიღო წესით ვიზა. ჩვეულებრივი მოქალაქე ასეთ ვიზას ვერ მიიღება და შესაბამისად ამიტომაც
ფრანგის სამართალდამცავებიც იძიებენ აი ამ და ჩანს რომ მას ვიღაცა დაეხმარა და ეს ვიღაცა იქნებოდა ორი ვარიანტი იყო ან ვიღაცა სპეცსამსახურებმა ეს ადამიანი უბრალოდ გააქრეს ბაზიდან მან არსებობდა მანამდე და თქვა რაღაც პროცედურები გაიარა და მე გააქრეს ან არის ვარიანტი რომ შესაძლოა ის სპეციალური დერეფნით გაიყვანა FSB-მ იმის გასაკეთებლად რაც გააკეთა. ყავდი მონაცემებით. მთავარი ის არის და თქვენ ნახავთ ახლა სიუჟეტში უფრო მეტ დეტალს რომ ადამიანი საქართველოს მოქალაქე რომელიც იბრძოდა ჩვენი მტრის წინააღმდეგ და თანამშრომლობდა და ძალიან ბევრი შორის ლაფანყურის ოპერაციის დროს მაგალითად ძალიან ბევრი სასიკეთო საქმე აქვს გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის სახელმწიფომ ვერ კი არა არ დაიცვა უბრალოდ ის იძულებული გახდა წასულიყო და საბოლოოდ რუსეთის ხელში აღმოჩნდა და ის მოკლეს მოხდა მისი ლიკვიდაცია ფაქტი არის ეს რაც შეიძლება გააკეთოს ეხლა სახელმწიფომ უბრალოდ გამოიძიოს ის საქმე 4 წლის წინანდელი მისი თავდასხმის საქმე ან ითანამშრომლოს მაინც ბერლინში სამართალდამცავებთან და იქნება რაღაცნაირად უფრო ჩამოყალიბდეს მსოფლიო საზოგადოება. მე ეჭვი მაქვს რომ ამასაც არ გააკეთებენ ისევ იმაზე რაზეც ვსაუბრობთ ფაქტობრივად მთელი გადაცემა რუსეთის შიშით. დიდი მადლობა გიორგი ნახეთ ახლა გიორგი გვიშიანის სიუჟეტი ჩვენი საქართველოს მოქალაქის კვლელობის შესახებ. გასროლის ხმა პრაქტიკულად არავის გაუგია. თუმცა უამრავმა ადამიანმა საკუთარი თვალით დაინახა რაოდენ თავხედურად მოქმედებდა თავდამსხმელი. დღისით, მზისით, ბერლინის ერთ-ერთ ცენტრალურ პარკში კავკასიური გარეგნობის შუახნის მამაკაც ველოსიპედით ზურგიდან მიუახლოვდა და გლოკის სისტემის მაყუჩიანი იარაღით ჯერ მხარში ესრულა. ხოლო შემდეგ ძირსდაცემულს ახლო მანძილიდან 2 ტყვია თავში დაახალა. კი ფრთხილობდა, მაგრამ იმდენად არა ვატყობდი, რომ იმდენად არ ფრთხილობდა. მეც სტუმრად რო ვიყავი შარშანმა, მეც არ მეგონა, რომ იქ რამე მოხდებოდა იმ ქალაქში, იმ ქუჩებში, სადაც ის ცხოვრობდა. სამწუხაროდ მოხდა ეს ამბავი. საქართველოს მოქალაქე 40 წლის ზელიმხან ხანგოშვილი რუსული პოლიტიკური ტერორის სამიზნე დაახლოებით 15 წლის განმავლობაში იყო. პანკისის ხეობის მკვიდრი სამშობლოდანაც იმიტომ გადაიხვეწა, რომ ევროპის ცენტრში თავი დაცულად ეგრძნო. თუმცა წელს 23 აგვისტოს კიდევ ერთხელ დადასტურდა მარტივი ჭეშმარიტება. ბოროტებას სახელად რუსეთი საზღვრები ვერ აბრკოლებს. კვლელობის ერთადერთი მიზეზი არის მისი მონაწილეობა ჩეჩნეთ-რუსეთის ომებში. ორივე ომში მონაწილეობდა, საკმაოდ ცნობილი მეომარი იყო, საველე მეთაურებთან და პრეზიდენტთან მასხადოვთან დაახლოებული პირი და რუსეთის მეთოდი ჩვენ ვიცით როგორ მიდის. ესე იგი ცნობილი, გამოჩენილი, ასე ვთქვათ, ომში მონაწილეებზე ნადირობა მიდის და თანდათანობით კიდეც მათი ლიკვიდაცია. ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობის საქმეს ოფიციალურად მინიმუმ 3 სახელმწიფო გერმანია, პოლონეთი და საფრანგეთი იძიებს. თუმცა რუსული სპეცსამსახურების ვენდეტა გამომძიებელი ჟურნალისტების ფართოწრის დიდ ინტერესსაც იწვევს. სკრიპალების საქმის დონეზე ეს საქმე არის, მაგრამ გრძელდება, ღრმავდება და შეიძლება კიდევ ძალიან სერიოზულ სიღრმეებამდე ჩავიდეს ეს ყველაფერი. ბერლინის პოლიციამ მკვლელი მოქალაქეების დახმარების წყალობით შემთხვევიდან მალევე დააკავა. დინარიდან ამოღებულია მკვლელობის იარაღი და დამნაშავის მიერ გადაგდებული ზურგჩანთა მისი კუთვნილი ნივთებით. ზელიმხანი და მისნაირი ადამიანები ყოველთვის ფიქრობენ საშიშროებას წარმოადგენდნენ და დღესაც წარმოადგენენ, ვინც დარჩნენ. რადგან ამ ადამიანებში ჩემი აზრით ჯერ კიდევ დარჩენილია ესენი მოსიარულე, ასე ვთქვათ, იდეები არიან იმ დამოუკიდებლობისა, ხო? ესენი იყვნენ საველე მეთაურები, ესენი არიან ძალიან გამოცდილები და ეს იდეა დამოუკიდებლობის იდეა, ხო? ჯერ კიდევ ცოცხალია და ძალიან ბევრი ადამიანია ამის, ასე ვთქვათ, მომხრე და მოსურნე. ამ ეტაპზე უტყუარად არის დადასტურებული, რომ მკვლელს რუსეთის ფედერაციის შესაბამისი უწყების მიერ ვადიმ ანდრეისძე სოკოლოვის სახელზე გაცემული ნამდვილი, თუმცა არა ბიომეტრიული პასპორტი ჰქონდა, რომელიც ევროპაში გამგზავრებამდე 10 დღით ადრე აიღო. ცნობილია, რომ სწორედ ამგვარი პასპორტით სარგებლობდა ყველა ის რუსი აგენტი, რომელიც ევროპაში მოქმედებდა. რუსეთის საპასპორტო ბაზების შესწავლის შემდეგ გამომძიებელმა ჟურნალისტებმა დაადგინეს, რომ ამ სახელისა და გვარის პიროვნება, რომელსაც ანალოგიური საპასპორტო მონაცემები ექნებოდა, არ არსებობს. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ დადასტურდა, რომ ადამიანს, რომელმაც მოკლა ზელიმხანი, ყველა საბუთი ჰქონდა
ფიქტიური. ნამდვილი იყო საფრანგეთის საკონსულოს მიერ გაცემული შენგენის 6-თვიანი ვიზა, რამაც კითხვები სწორედ ამ ქვეყნის ჩინოვნიკების მიმართ გააჩინა. საქმე ისაა, რომ ვადიმ ანდრეიძე სოკოლოვმა საკონსულოში საბუთები ვიზის მისაღებად 29 ივლისს შეიტანა, ხოლო ევროპაში გამგზავრების თარიღად მომდევნო დღე 30 ივლისი დაასახელა. ასევე უცნაური იყო მის მიერ ევროპაში დარჩენის ხანგრძლივობაც. სოკოლოვმა საკონსულოში განაცხადა, რომ ვიზაში მითითებულ 90-ვე დღეს სრულად პირველივე შესვლაზე გამოიყენებდა. სტანდარტულ ვითარებაში რუსეთის ამ მოქალაქეს ვიზას არავინ მისცემდა. თუმცა ფაქტია, რომ ვადიმ სოკოლოვი მოსკოვიდან პარიზში დაუბრკოლებლად ჩაფრინდა. რაც მოწმობს ერთადერთს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ვთქვათ, ის გამოვიდა რუსეთის ტერიტორიიდან FSB-ს დაერეფნით, თუ გამოვიდა ჩვეულებრივად, მაგრამ შემდეგ გამოიღეს ბაზებიდან მასზე ყველა მონაცემი, ანუ მას ფარველობდა სახელმწიფო და ის გამოაგზავნა სახელმწიფომ. ეს და არის მთავარი დასკვნა, რომლამდეც მივიდა გერმანულ-ამერიკული გამოძიება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აქ უკვე კითხვა აღარ არსებობს, მოკლა თუ არა ზელიმხანი რუსეთის სახელმწიფო. დანაშაულის ქრონოლოგია ცხადყოფს, რომ სოკოლოვს ბერლინში თანამძრახველები ჰყავდა, რომლებმაც ეს მკვლელობა დაგეგმეს. ვინ არიან ეს ადამიანები ჯერჯერობით დაუდგენელია. თუმცა ცხადია, რომ მათ საკმარისი ინფორმაცია გააჩნდათ ზელიმხანის გადაადგილებისა თუ ცხოვრების წესის შესახებ. მე მგონია, რომ დაამტკიცებენ გერმანიის სპეცსამსახურები, ვინ რაში მონაწილეობდა, რა შეხება ვის ჰქონდა და იმედია, იმიტომ რომ ეს საქართველოს არ არის. საქართველოში ყველაფერს თავთავიანთ მიზანი აქვს მაგათ. 2017 წლის მაისში, როცა ზელიმხან ხანგოშვილს სკაიპის საშუალებით დაუკავშირდით, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდით, რომ ეს მისი უკანასკნელი ტელეინტერვიუ აღმოჩნდებოდა. ქვეყნიდან დევნილი ჩვენი თანამემამულე ყურადღებას იმ მიზეზებზე ამახვილებდა, რომლის გამოც ოჯახთან ერთად ემიგრაციაში წასვლა მოუწია. დარწმუნებული ვარ, რომ ინფორმაციის გადაცემა მესაც ცხოვრობდი, რა მანქანით მოძრაობდი, მქონდა თუ არა თან იარაღს ვატარებდი თუ არა, ანუ ის მომენტები მაინც ჰქონდათ გადაცემული საქართველოს მხარეს, ვაფშე აი ეჭვი არ მიპარება ერთი წამით, იმიტომ რომ იმ კაცმა რომ იმოქმედა, ანუ მე იმ დღესვეც ვთქვი, დაჟე გამოძიებლებსაც ვუთხარი მაშინ. ანუ მაგის მოქმედება იმ ადამიანის იყო ისე, რომ ძალიან თავისუფალი იყო. ისე მოქმედებდა თითქოს არც პოლიციის, ნუ ჩემი თავისთავად არ ეშინოდა, არც პოლიციის, არც სპეცსამსახურების საერთოდ შიში არ ჰქონდა, ნუ ფაქტია, რომ იყო დარწმუნებული, მაგას პრობლემა არ ექნებოდა მან. ზელიმხან ხანგოშვილზე თავდასხმა ისაკაძისა და გელოვანის ქუჩების კვეთაზე, აი ამ ადგილზე მოხდა. მას შემდეგ 4 წელი გავიდა, თუმცა საქართველოს პროკურატურას ეს საქმე არ გამოუძიებია. მაშინ ზელიმხანს თავდამსხმელმა 8 ტყვია ესროლა, რომელთაგან 4 მოარტყა. თუმცა ქართველმა სამართალდამცავებმა ეს ფაქტი არა მკვლელობის მცდელობად, არამედ სხეულის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებად შეაფასეს. მაშინ, როდესაც ეს საქმის ფაქტობრივი გარემოებები კერძოდ 8 ჯერ მიზანმიმართულად გასროლა ადამიანის მიმართ, ბუნებრივია მის მიმართ მკვლელობის მცდელობის მინიმუმ მკვლელობის მცდელობის სურვილზე მიუთითებს. თუმცა რატომღაც უფრო ნაკლებად მძიმე დანაშაულის მუხლით იქნა გამოძიება დაწყებული. თავდასხმის ფაქტი რამდენიმე გარე სათვალთვალო ვიდეო კამერაზე იყო დაფიქსირებული. თუმცა გამოძიებას მტკიცებულებების მოგროვების კუთხით თავი დიდად არ შეუწუხებია. საგამოძიებო ორგანომ მართალია ამოიღო რამდენიმე ვიდეო კამერის ჩანაწერი, მაგრამ სრულყოფილად არ ამოუღია და არ შეუსწავლია. მათ შორის ვიდეო ჩანაწერის მონაცემების შესწავლა და ვიდეო ჩანაწერის დათვალიერება მომხდარი შემთხვევიდან 2 წლის შემდგომ განხორციელდა. ასევე არ ჩატარებულა ამ ვიდეო ჩანაწერებზე დაფიქსირებული ადამიანის, ანუ სავარაუდო დამნაშავის ამოცნობა. ამოცნობის პროცედურა ჩატარდა მოგვიანებით, თუმცა რატომღაც ამოცნობის პროცედურაში მონაწილეობა არ მიიღო ზელიმხან ხანგოშვილმა. თავდასხმის შემდეგ ზელიმხან ხანგოშვილმა საკუთარ სამშობლოს სიცოცხლის დაცვის თხოვნით მიმართა. თუმცა მისი სათხოვარი ძალოვანმა უწყებებმა ყურადღების გარეშე დატოვეს. შემდეგ მე თვითონაც ვუთხარი, რომ იარაღის სტარების უფლება იქნებ მოგცენ მეთქი და ამ კუთხითაც მივმართეო და არც ამის უფლება არ მისცეს და მან თქვა, რომ აქ ჩემი ყოფნა ძალიან საშიშია. ქართული სახელმწიფო და ხელისუფლება არის დამნაშავე მის სიკვდილში, ბუკვალურად, იმიტომ რომ მათ საკუთარი მოქალაქე არ დაიცვეს, აიძულეს რომ ის გაქცეულიყო და იქაც დარჩა ის დაუცველი. ეხლა
ჩემი აზრით ხო ამის გამოსყიდვა რო უნდოდეთ და სინდისი რო გქონდეთ შეუულიათ ეხაც მაინც მიუხედავად იმისა რომ ბევრი რამ უკვე წაშლილია და ამ შემდეგ გაგარინზე თავდასხმის ფაქტი გამოიძიონ და გარწმუნებთ რომ უტყუარად გაიყვანს ეს ბერლინის ფაქტზე ეს თავდასხმა და ძალიან დაეხმარებოდნენ ამ შემთხვევაში გერმანელ და ამერიკელ გამომძიებლებს. მთავრობისგან ბედის ანაბარა მიტოვებული და დევნილად ქცეული საქართველოს მოქალაქე რუსეთის სპეცსამსახურებისთვის იოლი სამიზნე აღმოჩნდა. ზელიმხანის დაღუპვის შემდეგ ეხო კავკაზასთვის მიცემულ ინტერვიუში რაისაც ატავება მეუღლის უკანასკნელ სურვილს იხსენებს. როცა ერთმა ქართველმა ქალმა გითხრა რა ჩამოგიტანო, საქართველოს მიწა მოითხოვა. ახლა ეს მიწა ქილით უდგას სახლში. უყვარდა ამ ადამიანს ეს მიწა და მისი ერთგული იყო. ალამაზი თვალები ქონდა. თქვენ კარგად გახსოვთ შემზარავი დანაშაული, რომელიც ცოტა ხნის წინ თბილისში მოხდა, როდესაც ფსიქიკური პრობლემების მქონე ქალმა მცირეწლოვანი ბავშვი სახეში დანით დაჭრა. დღეს თქვენ პირველად მოусმენთ ამ ბავშვის დედას. აქამდე ის არსად არ გამოჩენილა, ის ამბობს, რომ ქუჩაში მშვიდად ვეღარ დადის და სულ ელოდება, რომ მის შვილს ვინმე ისევ თავს დაესხმება. და მისი შიში სულაც არ არის უსაფუძვლო. არავინ იცის, რამდენი ფსიქიკური აშლილობის მქონე პირი დადის თავისუფლად ქუჩაში და რა შეიძლება მათ მოიმოქმედონ. ის ქალიც ერთ დროს ფსიქიატრიულში მკურნალობდა, მაგრამ გამოუშვეს. ის ადრეც დაესხა თავს ერთ ბავშვს, მაგრამ ამის შემდეგაც თავისუფლებაზე დარჩა და ბოლოს დანით დაჭრა 3 წლის ბავშვი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ამ ქალის ფსიქიკური პრობლემების და მისგან მომდინარე საფრთხის შესახებ ცნობილი იყო, მაგრამ ის არავინ გააკონტროლა. იმიტომ რომ ამ სფეროს თანამედროვე სპეციალისტები ფაქტობრივად ჩვენთან აღარ არსებობენ. ფული არ არის გამოყოფილი, მონიტორინგი არ ხდება. ფსიქიატრიულში პაციენტები მიყავთ, მაგრამ იქ ადგილები არ არის და მათ ისევ ქუჩაში უშვებენ. და ასე ქვეყანა სავსეა ფსიქიკური აშლილობის მქონე პირებით, რომლებიც არავინ იცის, როდის რას მოიმოქმედებენ. მოგესალმებით, პაციენტებო. მართალი იყო ჯანდაცვის მინისტრი, მთავარი არ დაავიწყდეს, რომ ეგ პაციენტები მისი მისახედია. შიშის გრძნობა მაქვს, რომ გონია, რომ ვიღაცა ისევ ამოიღებს დანას და დამარტყავს, არ ვიცი. ეს ჯერ ვერ გადავლახე. ბავშვები უკეთ არიან შედარებით, ნედან არიან პატარები და უფრო მარტივად გადაიტანენ ალბათ. და რაც შეგვეხება ჩვენ, უფრო მეტად არც სტრესის ქვეშ, არ ვიცი, მე ჯერჯერობით მარტო ვერ გავდივარ. რამდენიმე კვირა გავიდა, მაგრამ პეკინზე დაჭრილი პატარას მშობლებს კვლავ მძიმე ემოციური მდგომარეობა აქვთ. მშობლებმა მცირეწლოვანი ტყუპი დაძმა ნაყინის საჭმელად და გასასეირნებლად გაიყვანეს, თუმცა რამდენიმე საათში ოჯახი ჟვანიას საავადმყოფოში აღმოჩნდა. მცირეწლოვან ბიჭს სახეზე ჭრილობები ჰქონდა მიყენებული. ეჭვი, რომ ინციდენტში დამნაშავე ქალი ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის მქონე იყო, მაშინვე გაჩნდა. მალევე გაირკვა მისი დიაგნოზიც დეპრესიულ-მანიაკალური სინდრომი, თუმცა გამოძიება ჯერ ექსპერტიზის საბოლოო პასუხს ელოდება. დანაშაული 7-დან 10 წლამდე სასჯელს ითვალისწინებს. უნდა მიექცეს ესეთ ადამიანებს ყურადღება, აიყვანონ აღრიცხვაზე, არ ვიცი თუ არ გვაქვს შესაბამისი დაწესებულება დაამატონ, დააფინანსონ, რომ ადამიანებმა უბრალოდ უსაფრთხოდ შევძლოთ ქალაქში გასვლა ბავშვებთან ერთად და არ გვეშინოდეს, რომ ვიღაც მოვა და დანას დაგვარტყავს. თუ სახელმწიფო ვერ იღებს მაგ პასუხისგებლობას და გარეთ უშვებს, მაშინ ვინც არის შესაბამისად პასუხისგებელი, იმან უნდა აიღოს თავის თავზე, რომ ესეთმა ადამიანებმა არ დაუშავონ უბრალო მოქალაქეებს არაფერი და ჩვენ შევძლოთ მშვიდად ცხოვრება ამ ქალაქში. შემთხვევის შემდეგ ჟვანიას კლინიკაში არავინ მისულა ჯანდაცვისა და სოციალურყოფის სამინისტროდან. ჯანდაცვის სამინისტროდან არავინ არ ყოფილა. ერთ-ერთი პროკურატურიდან შემოგთავაზეს ფსიქოლოგი და ვიყავით მე და ჩემი მეუღლე და ერთხელ გაგვესაუბრნენ და მე გვყავს ჩვენ პირადი ფსიქოლოგი და მას მივმართეთ, რომელიც დაგვეხმარა. კიდე კარგი რომ ხელში მართლა არაფერი არ ეჭირა და უბრალოდ მუჭი დაარტყა. რამდენიმე წლის წინ ნიკოლოზ ლუთიძე შვილთან ერთად აბანოთუბანში სეირნობდა, როცა მოულოდნელად მის 3 წლის შვილს ქალმა თავში ხელი ჩაარტყა. აღმოჩნდა, რომ ამ შემთხვევაშიც დამნაშავე იგივე ქალი იყო. ჩემთვის ეგ არის
ყველაზე დიდი მტკივნეული საკითხი ზოგადად რა ტიპის სამუშაოს აკეთებს სახელმწიფო მსგავსი ტიპის ადამიანებისთვის. ეგ არის გადამწყვეტი აქ თუ ამ ქალზე რაღაცა მთელმა საზოგადოებამ რაღაცა მანიაკი და ასე შემდეგ ეგეთი ადამიანები არიან ძალიან ბევრი. ამაზე უნდა იმუშაოს კონკრეტულმა ადამიანებმა და ამ ადამიანებს ჭირდება დახმარება და სოციალიზაციისთვის აუცილებელი პირობების შექმნა. დღეისთვის ქვეყანაში 6 დიდი ფსიქიატრიული საავადმყოფოა. 2 მრავალპროფილურ საავადმყოფოში კი ფსიქიატრიული განყოფილება. სპეციალისტები თვლიან, რომ მსგავსი განყოფილება ბევრად მეტ მრავალპროფილურ საავადმყოფოში და მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა იყოს. ძალიან კარგია, როცა მრავალპროფილურ სტაციონარებში იხსნება ფსიქიატრიული განყოფილებები. ჩვენი ფსიქიატრიაც, ჩვენი სერვისებიც აქეთკენ უნდა წავიდეს. რაც შეიძლება მეტი უნდა გაიხსნას. სამწუხაროდ ასეთი არის თბილისში, ძირითადად და 1-2 არის რეგიონში, ძალიან ცოტა. თუ როგორ თქვა, არ შეაწუხეს სახელმწიფო ამ პრობლემით, ხშირად არ უმეორე, ვერ მიხედავს ისე როგორ საჭირო, იმიტომ რომ სხვა პრობლემები უფრო წინ მოდის, უფრო ყვირის. ეს პრობლემა დიდია, მაგრამ ვერ ყვირის ისე როგორც უნდა ყვიროდეს. ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ადამიანების თემა განსაკუთრებით აქტუალური მაშინ ხდება, როცა საზოგადოება მორიგ შოკის მომგვრელ ისტორიას ისმენს, მაგრამ საზოგადოების ხმა ხშირ შემთხვევაში ხმაურად რჩება. ფსიქიატრები ამბობენ, რომ პრობლემა დიდია, მაგრამ საქართველოში მას ყურადღება თითქმის არ ექცევა. 2020 წლამდე გაწერილია სამოქმედო გეგმა, გაცემულია რეკომენდაციები, მაგრამ პრაქტიკაში ძალიან ცოტა კეთდება. პრობლემაა ხალხის განწყობაშიც. ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის აღიარება და სპეციალისტთან მისვლა ბევრს ერიდება. ფაქტის დამალვას კი სავალალო შედეგები მოჰყვება. თქვენ გყავთ ისეთი ნაცნობი, რომელსაც უთქვავს, რომ მე ფსიქიკური პრობლემები მაქვს და ფსიქიატრთან მკურნალობ, იმიტომ რომ ფსიქოზი მაქვს, ალბათ ნაკლებად გყავთ ხო? ადამიანებს და გაწმნებთ, რომ თქვენს ნაცნობებს შორის ალბათ 1-2 მაინც იქნება ასეთი, ვისაც ვინც მკურნალობს ან სჭირდება ეს მკურნალობა. არსებობს სტიგმა ფსიქიკური აშლაბების მიმართ. ადამიანებს ერცხვინებათ ფსიქიატრთან მისვლა. ბოლო წლებში შეიქმნა სპეციალისტების მობილური ჯგუფები, მაგრამ ესეც არაა საკმარისი, რადგან მთელი ქვეყნის მასშტაბით ფსიქიატრიულ პაციენტებს სახლში მხოლოდ 26 მობილური ჯგუფი ემსახურება. სავსეა ამბულატორიებიც და ექიმებსაც დღეში რამდენიმე გამოძახებაზე უწევთ გასვლა. პაციენტები ვერ გადიან რეაბილიტაციის კურსსაც, არ არსებობს საცხოვრისები. მენტალური ჯანმრთელობის სისტემაში პრობლემების ჩამონათვალი გრძელია. სახელმწიფო პრობლემების მოგვარების გზაზე ნელი და პატარა ნაბიჯებით მიდის. ფსიქიკური პრობლემების მქონე პირთა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში ხანგრძლივი გამოკეტვა გამოსავალი არ არის, ამბობენ ფსიქიატრები და გამოსავალ სისტემის შეცვლაში ხედავენ. არ არის ადგილები, დეფიციტი ადგილების, ხანდახან ხდება პაციენტის იმაზე უფრო ადრე გაწერა, ვიდრე საბოლოოდ დასტაბილურდება. მეორე რაც გვჭირდება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რგოლია და ყველაზე ესეთი ფართო რგოლი, ეს არის ამბულატორიული სერვისი, ანუ ამბულატორიული განყოფილებები, სადაც ადამიანები მოდიან, იღებენ კონსულტაციას. უნდა განვითარდეს ეგრეთ წოდებული თემზე დაფუძნებული, ანუ სათემო ფსიქიატრიული სერვისები. ეს რას ნიშნავს, მოკლედ ვიტყვი. ეს ნიშნავს, რომ ადამიანი იმ სერვისს, რაც მას ესაჭიროება, რაც აქვს ინდივიდუალური საჭიროება, იღებს მის საცხოვრებელ გარემოსთან ახლოს. კადრების მწვავე ნაკლებობაა ფსიქიატრიაში. არ მოგვარდა ფსიქიატრიაში ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი გახდება მსხვერპლი ორივე მხრიდან, როგორც დიაგნოზის მქონე ადამიანი, ასევე დიაგნოზის არ მქონე ადამიანი. ოლგა კალინა პარანოიდული შიზოფრენიის დიაგნოზით თავად 3-ჯერ მოხვდა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. სპეციალისტების მიდგომებმა და ინსტიტუციაში ნანახმა ოლგა თავად მიიყვანა გამოსავლის ძიებამდე. დაინახა პრობლემები და ახლა ის აქტივისტია. მათ უფლებებს იცავს, ვისაც სახელმწიფო ნაკლებად ზრუნავს. რაც მთავარია, არ არის ჯანდაცვის სამინისტროში დღემდე მონიტორინგის მექანიზმი, ანუ ხარისხის შეფასების კონტროლი. ეს ნიშნავს იმას, რომ თეორიულად არ არის კარგად ცნობილი რაში კონკრეტულად იხარჯება გარკვეული თანხები. ვინაა პასუხისმგებელი ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე პაციენტებზე ჯანდაცვისა და სოციალურყოფის სამინისტროში ამის გარკვევას პოსტფაქტუმი რამდენიმე დღის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა. აღმოჩნდა, რომ არ გამოჩნდა სპიკერი, რომელიც ამ თემაზე ჩვენი კამერის წინ ისაუბრებდა. ფსიქიატრები ამბობენ, რომ საქართველოში ეს სფერო საერთოდ მიტოვებულია. სახელმწიფო არ ზრუნავს პაციენტებზე. ქვეყანაში მენტალური ჯანმრთელობისთვის ბიუჯეტიდან 24 მილიონი ლარია გამოყოფილი, მაგრამ პრობლემა იმდენად დიდია, რომ ეს თანხა არაფერს ყოფნის.
არის საჭირო გარკვეული სხვა მხარდაჭერითი პროგრამები. მაგალითად, როგორც არის დღის რეაბილიტაციო ცენტრი, მაგრამ საქართველოში გვაქვს მარტო 3 ასეთი ცენტრი. გეოგრაფიულად მისაწვდომი არ არის მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის, იმიტომ რომ იმყოფება ერთი ცენტრი თბილისში, ერთი თელავში, ერთი ქუთაისში, შესაბამისად სხვა ქალაქებში და რეგიონებში მცხოვრები ადამიანი ვერ მიიღებს ამ სერვისს. რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და რა მდგომარეობა მენტალურ ინსტიტუციებში, ამაზე ყოველწლიურად ანგარიშს ომბუდსმენის აპარატი ამზადებს. სახალხო დამცველის ანგარიში მოხვედრილი ფოტოები ფსიქიატრიული საავადმყოფოების უმძიმეს მდგომარეობას აღწერს. მდგომარეობა ფოტოებზე წლიდან წლამდე უარესდება. ხდება ამ ინსტიტუციებში სამწუხაროდ დაწესებულებებში ხანგრძლივად დაყოვნება პაციენტების, ისე რომ ადეკვატურ სერვისს ვერ იღებენ და გარიყულები არიან საზოგადოების. განვითარდეს სათემო სერვისები, რაც გულისხმობს საზოგადოების თემში შესაბამის დახმარების არსებობას, რაც შემდგომში თავიდან აგვაცილებს ფსიქოლოგიურ მდგომარეობებს, წვავენ მდგომარეობებს. სახელმწიფოს გააჩნია, ასე ვთქვათ, სტრატეგიული დოკუმენტი. სამწუხაროდ გეგმის შესრულების ტემპები და შედეგები არის არასახარბიელო. ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები ისაა, რაზეც თვალის დახუჭვა და იგნორირების პოლიტიკის არჩევა სახელმწიფოს მორიგი დიდი შეცდომაა, რომლებიც ჩვენ პრაქტიკულად გვაზარალებს. სახელმწიფო წლიდან წლამდე ტრაფარეტულ სამოქმედო გეგმას გვაცნობს. 10 ოქტომბერს საქართველოს წელსაც შეუერთდება მენტალური ჯანდაცვის საერთაშორისო დღეს. ალბათ ისევ გაიმართება სხვადასხვა აქტივობები, მაგრამ რეალობა დაზარალებული პატარა ბიჭია, რომელმაც არ იცის, რატომ დაესხა თავს უცნობი გამვლელი. ახლა ვილაპარაკოთ ქვეყნის აღმშენებლობაზე. სოფელი ატენი მოსახლეობის სასმელი წყლით უზრუნელ საყოფად დაიხარჯა 2 მილიონი ლარი. გაიყვანეს მილები, დაამონტაჟეს ონკანები, მაგრამ წყალი არ წამოვიდა. პარალელურად გზის მშენებლობა მიმდინარეობდა და სათავო ნაგებობასთან რაღაც დააზიანეს. შესაკეთებლად დამატებით 200.000 ლარი დახარჯეს, ანუ 2 მილიონი კიდე 200.000, მაგრამ წყალი მაინც არ მოდის. წყალი მილებში ჩაედინება, მაგრამ მოსახლეობამდე ვერ აღწევს. შუაგზაში სადღაც იკარგება და ვერ პოულობენ, ვერ გაარკვიეს სად მიდის წყალი. ასე შერჩა ხალხს ცარიელი მილები. ნანიკო სისვაძის სიუჟეტში ასე უაზროდ გაფლანგული ფულის სხვა მაგალითებსაც ნახავთ. მივიტყოდი სოფლის შენებას რა უნდა. მარტო სიმღერა არ არის საკმარისი, ცოტა ტვინი, ცოდნა, ნამუსი და მონდომებაც არის საჭირო. მე ვედრაც ვერ ვერევი და იმებითა ხელის მოსაკიდი აქვს. აბა 50 კილოანი ქვილის მეშოკებს ვერეოდი და 70-იანებსა და ეხლა ვედრასაც ვერ ვერევი. თამარა ბებო სოფელ ატენში ცხოვრობს. მოხუცდა და ძუხს, რომ ჯანღონე აღარ შერჩა შორიგზიდან სასმელი წყლის მოსატანად წავიდეს. ავადმყოფობის გამო მარტო ხელო მოხუცს გადაადგილება უჭირს. არადა წყარო 2 კილომეტრშია. 75 წლის ბებოს სასმელ წყალთან ერთად სხვა პრობლემებიც აქვს. საკვების საყიდლად პენსია არ ყოფნის და მძიმე ყოფას ვერავინ უმსუბუქებს. ბიჭის შვილო მარ მე ნახევარ ლიტრიანი ზეთი გადმოვიტანე ექედან და გამგემითხრე რომ რა დიდი ბოთლა წაიღებო და მანამ პენსიაც არ ავიღეთ. აი დღეს საგორში რო წავედი. აი ეს გამომყვა, ესე იგი პენსიამდე ეს არ მეყოფა. წყალზე პრობლემა იყო, ახლა კი არა. რამდენი ხანია. აი ცომან ხევს ვეძახით ეკა გაღმა არის კრანი. ქალები ეთერი ციალა ისინი ეგენციხიდან ეწედებიან. ოიმე სანამ სოფლის წყაროზე წყალი შეწყდება, მანამდე ჭურჭლის ავსება უნდა მოასწროს. 10 წლის წინ გაკეთებული ეს ონკანი ის ერთადერთი ადგილია, სადაც უბნის მაცხოვრებლებს თამარა ბებოს მსგავსად წყურვილის მოკვლა შეუძლიათ. მე ყოველ დღე არ მინდა წყალია. თამარა ბებომ წყლის ავსება მოასწრო, მაგრამ არ გაუმართლა დავითს, რომელიც სახლში წყალს შორიგზიდან ეზიდება. ნახევრად ცარიელი ჭურჭლით შინ ბრუნდება და არ იცის. შეძლებს თუ არა ხვალ მის ავსებას. და აი ესე მოვა. იქნება 2 საათი და ეგ არის. 2 საათში მოასწრებ, ავსებ. უწყლობა სოფელ ატენში არ უყვირთ. ადგილობრივები 2 წელია ელოდებიან, როდის დადგება დრო, როდესაც შეძლებენ სასმელი წყალი საკუთარი ონკანიდან დალიონ. ეს მოლოდინი კი მას შემდეგ უფრო გაუმძაფრდათ, რაც 2 წლის წინ ხელისუფლებამ მილები გაიყვანა. რიცხველები დააყენა და 24 საათიანი წყალმომარაგების შესახებ დაპირებაც გასცა.
ახალი ქსელი ჯერჯერობით უშედეგოდ არ არის გაკეთებული, ველოდებით დაკარგულია ძარღვიო და წყლის ძარღვი. და ველოდებით მას. 2 წელი იქნება რაც ჩაყარეს ტრუბები, მეტი არა. და არც მოსულა არაფერი. გრამი წყალი არ მოსულა. ისეთი არაპროფესიონალები იყვნენ, არც იცოდნენ როგორ უნდა გაიყვანოთ. ხო სწორია ბაბულა. არც იცოდნენ როგორ უნდა გაიყვანოთ. ისეთი ზოგი პოლიციის თანამშრომელი იყო, ზოგი ვინ იყო, რა ვიცი. აი სპეციალისტი რომ მოსულიყო, თავს დაზგომიყო და გეკეთებინათ საქმე, ესეთი არ მოსულა აქ. სადაც 10 წლის წინ გაკეთებულ ონკანებზე წყლის ავსებას ასწრებენ, გვიყვობიან, რომ 2 წლის წინ გაკეთებულ მილებში, რომელიც 2 მილიონი ლარი დაჯდა, წყალი თვალითაც არ უნახავთ. ეხლა გააკეთეს, აგერ იქნა შევიდა, ჩოჩკები დააყენეს. მაგრამ წყალი დაწყდა არხი, საიდანაც გამოდიოდა ჭვალი, რა. ჯერით აგზელს აკეთებენ, ეთყობა ჩაიკეტა და ეს თუბანს აიქონა და იქაც არ აყოფნის ეხლაოდა. აბა სულ გამოუშვა, სანამ იმას არ გამოუშინა. აი პრობლემა ავსა არა პერსონალი გქონდა. აი შოჩი. აი წყალს არ გაუვლია ჯერაში გადა. სოფელ ატენში რომ სასმელი წყალი პრობლემაა, იციან ყველგან და განსაკუთრებით იქ, სადაც ამ პრობლემის გადაჭრა შეუძლიათ. ეს დოკუმენტიც სწორედ ამის დასტურია. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა დაასკვნა, რომ 2 მილიონზე მეტი ლარი, რომლითაც მოსახლეობას სასმელი წყალი უნდა მიეღო, გორის მერიამ წყალს გაატანა. მოსახლეობა სასმელი წყლის ნაცვლად მეორე წელია ლამაზად შეღებილი მილებით და ბრიცხველებით იკლავს წყურვილს. სახელმწიფო მნიშვნელობის გზის რეაბილიტაციისთვის სამუშაოები მიმდინარეობდა სათავე ნაგებობისა და მისი სადრენაჟო სისტემების სიახლოვეს. შედეგად წყლის სისტემა დაზიანდა. მერიამ ვერ უზრუნველყო სათანადო ღონისძიების გატარება, რათა აეცილებინა წყალსადენის დაზიანების საფრთხე. პოსტფაქტუმის გუნდი წყლის სათავე ნაგებობაზე ავედით და ადგილზე დავათვალიერეთ ტერიტორია. ერთი შეხედვითაც კარგად ჩანს, რომ წყალი სათავე ნაგებობიდან არა მილებში, არამედ მიწის სიღრმეში ჟონავს. საინტერესოა ისიც, რომ ამ დაზიანების აღმოჩენაზე დამატებით 220,000 ლარი დაიხარჯა. რატომ არ მოხდა წინასწარ ამ რისკების გათვლა? მე წეგანაც გითხარით, ახლა აუდიტის დასკვნაში, კი ბატონო, მე არა მაქვს ის კომპეტენტი, მე ვარ სპეციალისტი უბრალოდ. მაგრამ ეს როგორ უნდა ყოფილიყო და ვინ იყო ჩართული, მე რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, უბრალოდ შეთანხმდა მხოლოდ გზის პროექტი აქ. და ეს რა დონეზე იყო შესწავლილი, მე რატომ გამოხდა, ანუ ამის გამო მოხდა თუ არა, ეს არ ჩვენ ვიცით და ვერ დაადგენთ მაგას. ახლა დღის 5 საათია, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ მინიმუმ ბავშვების ძალიან დიდი ჟრიამული უნდა ისმოდეს. გორის მუნიციპალიტეტის მერიამ წლების წინ 90,000 ლარი სწორედ ამ შენობის ასაშენებლად დახარჯა. აქ 100 ბავშვს უნდა ესწავლა. თუმცა ამ რკინის კონსტრუქციებსა და ბეტონის გარდა აქ არაფერია და ადგილობრივებსაც არ შეუძლიათ საბავშვო ბაღით ისარგებლონ. აუდიტის სამსახურის დასკვნაში გორის რკინიგზის დასახლების ეს საბავშვო ბაღიც მოხდა. დოკუმენტის მიხედვით სამუშაოები უხარისხოდ არის შესრულებული და დაუსრულებელია. ადგილობრივი ბიუჯეტის ფული კი არაეფექტურად დახარჯული. რკინიგზის დასახლების მოსახლეობამ გაფლანგული თანხებისა და აუდიტის დასკვნის შესახებ არ იცის, მაგრამ ზუსტად იცის მთავარი. 25 წელია საბავშვო ბაღი დასახლებაში არ არის. გაბრიელ, არსად არ მივდივარ, დედა აქ ხარ, ნუ წელენი ჩავეცე. ადგილობრივი პატარები სკოლამდელ განათლებას მეზობელ სოფელში იღებენ. გარიკ მინესიანს 5 შვილი ჰყავს, მაგრამ საბავშვო ბაღში ვერც ერთი ატარა. 5 მცირეწლოვანი შვილი მყავს. აქედან არც ერთი არ მიტარებია საბავშვო ბაღში. პირველ რიგში იმიტომ რომ ჯერ გაჭირვება იყო და არ იყო ის სახსრები იმისი, რომ ყოველთვის გეტარებინა რაღაცა ბავშვი, მაგრამ დღეს გაბრიელი მიყვავს ბაღში. ოღონდ რა თქმა უნდა ისიც იმითი ხდება რომ ანუ ჩვენ უნდა ვიხადოთ ტრანსპორტის ფული რომ ბავშვმა იაროს საბავშვო ბაღში. ადგილობრივები გვიყვობიან რომ არაერთხელ მიუღიათ დაპირება საბავშვო ბაღის მშენებლობის თაობაზე, მაგრამ შედეგს წლები ელოდებიან. საბავშვო ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე მიტინგიც ჩავატარეთ. გამგეობიდანაც მოვიდნენ ვიღაცები, ვითომ დაგვაიმედეს არაუშავსო, ესაო სწორი არ აშენებენო და ახლიდან ავაშენებთო.
სხვა გაიმარჯვებსო ტენდერშიო და ის ააშენებსო. იმ ტენდერში რამდენმა უნდა გაიმარჯვოს საინტერესოა და ვინ ააშენებს მერე ნორმალურად როგორც წესია და რიგი იმ საბავშვოებას. მოსახლეობის ვარაუდებს აუდიტის დასკვნაც ამყარებს. მერიის შესაბამისი პასუხისმგებელი პირები საბავშვო ბაღის მშენებლობის შესყიდვის პროცესში სავარაუდოდ მოქმედებდნენ არა მუნიციპალიტეტის, არამედ კერძო სუბიექტის ინტერესებიდან გამომდინარე. შედეგად მუნიციპალიტეტმა 2 წლის განმავლობაში ვერ უზრუნველყო დაგეგმილი პროექტის განხორციელება. მოსახლეობა ვერ სარგებლობს შესაბამისი ინფრასტრუქტურით. რატომ არ აქვთ ადგილობრივებს საბავშვო ბაღი და ზოგადად რას ფიქრობენ აუდიტის დასკვნაზე გორის მერიაში ამ შეკითხვაზე მოვედით. ჩვენი მრავალმხრივი მცდელობის მიუხედავად კონსტანტინე თავზარაშვილისგან პასუხები ვერ მივიღეთ. არც მერიის შენობაში, არც საცხოვრებელ სახლში და არც სატელეფონო საუბარზე გორის მერმა ჩვენს შეკითხვებს არ უპასუხა. აუდიტის სამსახურის დასკვნის მიხედვით კომპანიას, რომელსაც საბავშვო ბაღის სამშენებლო სამუშაოები უნდა შეესრულებინა, მერიამ ვალდებულებები ორჯერ, სულ 102 დღით გადაუვადა. მიუხედავად ამისა, მან სამუშაოები მაინც ვერ დაასრულა. მანამდე კი, სანამ შეუსრულებელი სამუშაოების შესახებ ვინმეს ბრალეულობა დადგინდება, კომპანია, რომელმაც საბავშვო ბაღის მშენებლობა არ დაასრულა, სახელმწიფო ტენდერებში მონაწილეობის მიღებას აგრძელებს. ინშაატ საქართველოს დირექტორი ამბობს, რომ უამინდობის გამო საბავშვო ბაღის მშენებლობის დასრულება ვერ შეძლო. ერთი ვიზეთი იყო უამინდობა, მთავარი იყო ეს პერიოდი იყო და გვიძებდა რომ ხარისხიანი ყოფილიყო ჩასმული ბეტონი და იმაში ბეტონის ჩასმოცდა სირთულე ერთადაა დაკავშირებული. საბავშვო ბაღის მშენებლობაზე გორის მერიას 1 მილიონ ლარზე ხელახალი ტენდერი აქვს გამოცხადებული და არავინ იცის ამჯერად მაინც თუ შეასრულებს გამარჯვებული კომპანია ნაკის რვალდებულებებს. აუდიტის პირველადი დასკვნის შინაარსს კარგად იცნობენ ადგილობრივი ოპოზიციის ლიდერები და აცხადებენ, რომ რეგიონში კორუფციის და ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვის სხვა შემთხვევებიც არის. რეალურად ჩვენ მივედით იქამდე, რომ აუდიტის დასკვნამ გაამართლა ის ჩვენი შეხედულებები, რასაც ჩვენ ყოველდღე ვამბობდით და ვადანაშაულებდით გორის მუნიციპალიტეტის ხელისუფლებას კორუფციაში და საქმე გვაქვს კოტე თავზარაშვილთან, რომელიც მალავს დოკუმენტებს და შესაბამისად აუდიტის დასკვნის მიერ დადებული დოკუმენტებით სავსების შესაძლებელია, რომ დაიწყოს სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობა და მოხდეს ამ ფაქტების გამოძიება. რეალურად უკან დაგვრჩა ჩვენ მილიონები, მაგრამ არც ერთი საქმე არ გაკეთებულა გორის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებისათვის. მანამდე კი, სანამ ხელისუფლება საკუთარი საქმიანობის შესახებ აუდიტის დასკვნის შინაარსში გაერკვევა, დაადგენს ვინ და რატომ არის ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯებში დამნაშავე, ადგილობრივი მოსახლეობა საკუთარი გადახდილი გადასახადებიდან, ანუ ბიუჯეტიდან სარგებლოს ვერ იღებს და ვერ იღებს პასუხებს ჩინოვნიკებისგან, რომელსაც საკუთარი მძიმე შრომით გამომუშავებული ფული ანდო. არადარ ბიძინავანიშვილი ხო დაგვპირდა როგორც კი რუსთავიორი გაითიშება აღშენებლობის მეც ვერაფერს ნახავთო ხო და ხედავთ უფრო მეტი აღშენებლობის დასნახად მაიალომიძემ შეიხედა მაცივრებში და წავიდა ბაზრობებზე ნახეთ რას ამბობს ხალხი როგორ გრძნობენ თავს მას შემდეგ რაც რუსთავიორის ეთერიდან მათ აღარავინ ელაპარაკება ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე და გაჭირვებაზე რატომ მოხდა რომ ტელევიზორში რუსთავიორი გამოგვერთო, მაგრამ გამოტენილი მაცივარიც მარტო ტელევიზორში გვაქვს და არა რეალურ ცხოვრებაში. მაცივარში ვიღაც იჯდა თუ რამე ტექნიკური ხარვეზია თბილისის ყველაზე იაფ ბაზარში ნავთლუღში გავარკვიოთ. ბაზარი უკვე ახალ სატელევიზიო ტრენდზე ზის. სხვა რაკურსი საიდუმლო ოთახის გარსაღებს. უკაცრავად ყველი სად იყიდება? შენობაში შიგნით. მადლობა. იმერული ნაკლებმარილიანი ყველი გააქვთ. გემრიელი. გამასინჯერთ. კაბატონო, რატო ასე ცოტა ხალხი? ვიცი, ნაკლებად შემოდის. სიძვირია, გაძვირდა ყველაფერი. დაღირს თქვენი ყველი? 11 რა. მართლა გაძვირდა. ერთ თვეში გაძვირდა, ხო? ერთ თვეში კი არა, ერთი კვირა არის რაც გაძვირდა. ეს ფასები არ ყოფილა ახალი. ბაზრის მთავარი დარდი მყიდველია. აღარავინ შემოდის ხარ. ყიდველი აღარ მოდის, თორე გამყიდველი რა ვთქვა. გამყიდველი წინსავსე იყო აქ და. რა ვიცი, მიდიან სხვაგან სამუშაოდ, საზღვარგარეთ.
გადახვეწაზეა ხალხი რა გაჭირდა ცხოვრება, აღარ ჩებია. ბოლო ერთ თვეში არ გაუმჯობეს და? არაფერი არ არის უკეთესობა საერთოდ. პირიქით. იცლება, უფრო იცლება. ჩვენ ხო ესე გვითხრეს გახსოვთ რუსთავიერი გამოირთვება და მიხვდებით რომ სინამდვილეში კარგად ცხოვრობთო. ხო და. ეს კი ითქვა მაშინ, მაგრამ აი ეს ინფორმაცია რომ მიხვდით მერე თქვენ. ზუსტი, მიხვდით როგორ არ მიხვდით კაცო. რომ უკეთ ცხოვრობთ რუსთავიერის მერე. როგორ არის უკეთ კაცო? ინფორმაცია არა გვაქვს, ვერ უყურებთ, ვერ გებულობთ, ვინც ად არის, რა არის. თქვენ ხო ხდებით ამაში რას გულისხმობდნენ, ამბობდნენ რომ სიმართლე ნაკლებად რომ მიეწოდო მოსახლეობას. ეგ არის, ხო არის მასე. და სულ რო გამოიწოს ყველა არხი, ვერ მიხვდებით როგორ ცხოვრობთ? როგორ ვერ მიხვდებით? მიხვდებით, რატო ვერ მიხვდებით? უფრო ხალხი არ მოდის სახეს, ასე ნიშნავს რომ არ არის ფული ხალხში. ალბათ. დაცარიელი და ხალხი ფული არა. 5 მოგეცით ხო, თქვენი გამოვიდა რამდენი? ლარნახევარი და სამნახევარი. უცვლელია მყიდველების მთავარი პრობლემაც ცეცხლის კიდება. სულ ძვირი ფასები. იცით რა მაინტერესებს, ბოლო ერთ თვეში არ გაიაფთა არაფერი, ან არ ვერ უფრო უარესად მოემატა ქალბატონო, რა დაიაფთა? დაიაფთა, რა უნდა დაიაფთეს? ბაზარი პროდუქტით სავსეა, თვალი ჭამს და თვალი სვამს. რამდენი შენი მსხალი? ხო. ესეც 3 ლარი? მაგრამ ხანდახან და სულ უფრო ხშირად მხოლოდ თვალი. პორტუგალიო ნახე. შეიძლება ოდესღაც ასეთი რამ მართლა მოხდეს, რომ ყველა მედია იძულებული გახდეს სკუმბრიასავით პირში წყალი ჩაიგუბოს, მაგრამ ბაზრის ცნობის მოყვარეობა სტიქიაა. მთავარი არხი ვარ, ქალბატონო. მთავარი არხი, ქალბატონო. ანუკასი ხო? აია. მთავარი არხი ტელევიზორში ზოგმა უკვე იპოვა. გვიპოვეთ? როგორ არის? აი ხალხი ხარ. ზოგმა კი მხოლოდ დღეს გაიგო, რა სახელი დაერქვა აღმავლობისა და აღმშენებლობის ახალ საფრთხეს ქვეყანაში და ისინიც მალე მოძებნიან. ნისიების ჟურნალიდან ვერ ამოშლი. მთავარი არხი. მივხვდით რომ არ ვცხოვრობთ კარგად. გვინდა გაგება, რა ხდება რა არა და მოწყვეტილი ვარ, ვერ ვიგებ. რამე გინდათ გითხოთ? კი, რაღაცა მინდა შეკითხო. ხო. ხო, კარგი მსახიობებიც დარჩნენ იმ რუსთავიაში. რამდენიმე, კი. რამდენი სიკეთე გავიცი, ხა შეეშინდათ მომავლის ქალბატონო, ეგრე ხო არ არის რომ მომავლის რატო შეეშინდათ? ნუ იმიტომ რომ არავინ არ იცის ეს ახალგახსნილი არხი, შეძლებს, არ შეძლებს. გამონია ძალიან შეძლებს. სიმართლის მოყვარული კაცია. არა, სიმართლის მოყვარული ხო, მაგრამ ამ ხალხს დაფინანსება უნდა, ხელფასები უნდა, საიდანაც ხო უნდა მოიტანოს. ეხლა და წამოსულიყვნენ ისინი რა ის აქამდე ხო წამის კარგად ეხლა რო წამოსულიყვნენ რა თქვენ ამ ერთ თვეში თუ აღმოაჩინეთ რომ უკეთესად ცხოვრობთ რას ლაპარაკობ უფრო უარესად ვცხოვრობ ვერაფერი ვერ გავიგე ქვეყნად რა ხდებოდა რა არა ვინ იყო ცოცხალი ვინ არა ყველაფერს ვიგებდით რუსთავიორიდან ერთი ახალი წელი თბილისის ყველაზე დიდ და იაფ ბაზრობაზე ლილომოლში კალენდარულად მოდის. მეორე ახალი სასწავლო წლის დაწყების წინა ხუთშაბათს. იმის მიხედვით, რასაც ხალხსტუხიანი კაცი ტელევიზორიდან დაგვპირდა, წელს შვილების სასკოლოდ მომზადება მშობლებისთვის გაცილებით ადვილი უნდა ყოფილიყო. მადლობა. მთავარი არხი გავიდა მაუწყებლობაში. მომილოცა. მადლობა. ამ თარავის ხერში უკეთესი როგორ იქნება რომლიმე ჩვენგანი ცხოვრება. და ფასები კატასტროფაა, უნდა დაძირებულია, ხო? კი. უკეთ ცხოვრობ. ესე შეგვპირდნენ, კი, რუსთავიორი დაიხურება და მიხვდებით კარგად. არა, იცის როია რა თქმა უნდა. დოლარზე ვართ დამოკიდებული, იწევს დოლარი. იკლებს ვაჭრობა, რა თქმა უნდა, ყოფის ეგრეა. დოლარის კურსია საქართველოს დამოკიდებული და მით უმეტეს ვაჭრები. შემოტანა რაც ძვირი ჯდება, რეალიზაციაც მით უმეტეს ძვირია ყველაფერი. ანუ იმაში არ იყო საქმე, ხო, რომ ვიღაც გატყუებდათ, რომ ცუდად ცხოვრობ. არ იყო. წელს ეს უფრო ძვირი გიჯდება თუ შარშან იმის წინ. რა თქმა უნდა, წელს. უფრო ძვირი გიჯდება, იმიტომ რომ დოლარია გაძვირებული და ფაქტობრივად მომატებულია პროდუქცია ძალიან. იგივე სამუშაო, იგივე ანაზღაურება და გასავალი 1-20-30%-ით ჩემს სფეროში მეტი.
ძალიან გაძვირდა ცხოვრება. დოლარის კურსთან დაკავშირებით ამბობთ ალბათ, ხო? არ ვიცი, კიდოა რა, ჩემთვის არ მნიშვნელობა არის დოლარის კურსი შეიძლება თუ რა. საწვავ ყიდულობ 20-30 თეთრით მეტად, იმიტომ რომ ძღოლი ვარ და ჩემთვის მნიშვნელოვანია. დიახ. და სხვა ყველაფერს ვიტყვი, აი ეს 80 ლარი. თითქოს 20 აგვისტოს რუსთავერი რო გამართეს, უნდა მიმხვდარიყავით რომ უგეცხოვრობთ. ავშენდით. შრომელი კატეგორია, რომელიც დღედაღამ შრომობს, დღეში 12-10 საათი შრომობს და მისთვის ყოველ წუთას ძვირდება ცხოვრება. ამას თუ ადამიანი ვერ ამჩნევს, ის არ ვიცი უბრალოდ რა კატეგორია ხალხი ცხოვრობს ჩვენთან ვერ გავიგენებ. არიან ზოგიერთები რომ ბედნიერად არიან და მე მიყვირს როგორ ახერხებენ ამას. მადლობა. წარმატება მთავარს. მადლობა. წარმატებები გულშემატკივრობთ, მაგრამ და ძალიან კაი ფილმით თუ რაც ქენით. მე დავპოსტე კიდევაც Facebook-ზე რომ ჩაგვირცეთ კურიერი, თორე აღარ ვიცით ამ ძის და მისი თაფლის მდინარეებს დაუყოს ხო. არა, რა ნუ რა სისულელეა ეს თვითონ შეერათ. იმათ რომ უკეთეს რუსთავი ბრალია ყველაფერი თავიანთი არა. სისულელე იყო ამ. თლიანი სისტემაა ესეთი, რომ აი მოქმედებს თლიანად ადამიანების ყოფა ცხოვრებაზე რა. მოქმედებს ძალიან და მით უმეტეს რაც დრო გადის, მით უფრო უარესია ყველაფერი სამწუხაროდ. რამდენი ხანი გავუძლებთ როგორ ვთქვათ? იცით რა, მე მგონი რომ აი ჩვენი ხალხი ძალიან ისეთი ხალხია, რომელიც ძალიან ბევრს ითმის, მაგრამ უკვე ფიალა რო გარდაივსება და სხვა გზა რო აღარ არის გამოსავალი, მე ალბათ მოხდება რაღაც აფეთქება, მე ესე დავარქმევდი ამას. არის რაღაცეები, რასაც საყიდლების სიიდან გზა და გზა ამოშლი, მაგრამ ყველაფერზე ვერ დაზოგავ. ახალი ტანსაცმელი და ფეხსაცმელი დიდი ხნის დავიწყებული აქვს საქართველოს ხანდაზმული მოქალაქეების უმრავლესობას. მათ აღმავლობისა და აღმშენებლობის საკუთარი საზომი აქვთ. რამდენი პენსია ჩაეტევა ერთ რეცეპტში. ეს საშინელება, ეს მედიკამენტები არის, ეს რაღაც საშინელება. თქვენი ბიუჯეტის რა ნაწილს ითხოვს მედიკამენტების შეძენა? ყველა 200 ლარი. გაძვირდა სამჯერ. რაზე გიწევთ უარის თქმა, იმიტომ რომ წამალი, იმისთვის რომ წამალი იყიდოთ. შეგებ შეერი უნდა დარჩა. სანამდე. მოვკვდებით. შემთხვევით ხომ არ სარგებლობთ საყოველთაო დაზღვევის, აი მედიკამენტების პროგრამით? ხომ არსებობს ასეთი, რატომ არ სარგებლობთ ამით? წლის დავდივარ და იქ მატარონი წადი მოდი. დაგიწერე პოლიკლინიკაში, მე იქ ბეჭეს დაგიტყავენ, მიიტან აფთიაქში კალკულაცია შეგიდგენენ, მიიტან გამგეობაში და ერთ თვის განმავლობაში დაგირეკავე და მიხოლ დაიღე მედიკამენტებს. ეს დანარჩენი 200 ლარი რაში უნდა იყოს კაცსა? ეგაც ხო გასარკვევია ჯერ კიდევ, უკვე გარკვეულია რა გასარკვევია. ჭირდება 5 მაგი პენსია, რომ მარტო წამლები შევისყიდო. წლიდან წლამდე კი არა, თვიდან თვემდე ძვირდება და ძვირდება წამლები. როგორ ახერხებთ 5-ჯერ მეტი პირები? შვილები მეხმარებიან, ახლობლები მეხმარებიან, თორე ისე უნდა მოუკვდე რა. აი ახლა ცოლის წამლები ვიყიდე. ეხლა ეს დანამატი იყო დამაკვდა რაღაცა, თორე თვეში მჭირდება დაახლოებით 500-დან 600 ლარამდე წამლის ღირებულება. არც გამგეობა მიფინანსებს. სამჯერ შევიტანე. ნუ ის ერთლარიანი წამლები გამოვიტანე, მაგრამ შემსრელებია. არის ერთი დასახელების წამალი, გაძლევენ მეორე დასახელების წამალს, რომელიც ნუ თითქმის იგივეა, მაგრამ ცოტა ნაკლებია რა, ხარისხით. ილაჩს წვიტავენ მოსახლეობას. ბევრები აღარ უნდათ, ახალგაზრდები, საზღვარგარეთ არიან წასულები. ციფრები სუბიექტური ვერ იქნება, მაგრამ ციფრები შეიძლება ადამიანზე, კრიტიკულად განწყობილ მედიაზე ბევრად დაუნდობელი იყოს. განსაკუთრებით ციფრები კომუნალური გადასახადების ქვითრებში, გაზისა და ბენზინგასამართი სადგურების ტაბლოებზე. ბოლო ერთ წლის განმავლობაში ხომ არ გაიაფებულა რაიმე საწვავი, რასაც თქვენი მანქანა მოიხმარს? კი არ გაიაფებულა, გაძვირდა, რა ვიცი. ეს საწვავის გაძვირება მარტო ჩვენზე კი არა ისახება. ყველაზე აისახება, ყველაზე. ყველაფერი გაძვირდა. როგორ აისახება თქვენს ბიზნესზე, ასე ვთქვათ, საწვავის ფასი? ძალიან ცუდად. ძალიან ძვირია. კი არ შემცირდა მოიმატა უფრო. როგორ აისახება ეს თქვენს ცხოვრებაზე? ძალიან ცუდად. ყველაფერი ძვირდება, ბენზინიც ძვირდება, ყველაფერს ემატება ფასი.
20 აგვისტოს შემდეგ, რაც რუსთავი გაჩერდა, ლარი კიდევ 5 პუნქტით გაუფასურდა. აღმავლობა და აღმშენებლობა ისე არ გვინახავს, როგორც საკუთარი ყურები. ანუ ბოლი 100 ქარხნის საკვამურიდან. მაგრამ ჯერ ყველაფერი შესაძლოა დაკარგული არ იყოს. და როცა სერიალების წარმოების სახელმწიფო პროგრამა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს გადაჭრის, გამოძიება დამნაშავეს გამოავლენს. არავითარი ტექნიკური ხარვეზი. უბრალოდ მაცივარში ვიღაც იჯდა. ერთი მთავრდება, მეორე იწყება. ყალბით ამდობლობის გარეშე ვიტყვი, რომ ჩვენ შეუსრულებადი მისია შევასრულეთ. ადამიანები, რომლებსაც თქვენ რუსთავიორზე უყურებდით, 19 დღეში აღმოჩნდით სხვა არხზე, რომელიც მანამდე არ არსებობდა. პირდაპირ ვიტყვი, რომ ამას სხვა ვერავინ მოახერხებდა. ჩვენ ამითიც დავამტკიცეთ, რომ ტელემედიის მთავარი ხალხი ვართ და ამიტომაც გვქვია მთავარი არხი. ჩვენ ვარ? წარწერა გაქვს რა? წარმომიდგენია რა ხდება ეხა საეთეროში, თუმცა ყველაფერი რიგზეა. უბრალოდ გვინდა მაყურებლებს აუხსნათ, ვინ არის თუ რა არის დეჯერო, რომელმაც 19 დღეში შექმნილ ტელევიზიაში თანამშრომლებს პირველ კვირაში სერიოზული კონკურენცია გაუწია. ჩემი ხმა გესმით დიკო პაატა. არაჩვეულებრივად. დაუჯერებელი ამბავია ნამდვილად. 19 დღეში ახალი ტელევიზიის გაშვება. ხაზარაძე აცხადებს. ხაზარაძის მხრიდან ერთგვარად სიმბოლური 19 დღეში დატრიალებული დაუჯერებელი ამბავი ჩვენს შორის მხოლოდ დეჯერომ არ დაიჯერა და ჩვენივე თანაწამყვანად დაჯდა. გაითიშა პირველივე ეთერის დროს, პირველივე ჩართვაში. მაქვს პატივი გაგაცნოთ, ეს არის დეჯერო. ესეთი პატარა უწყინარი ყუთი, რომელიც ნებისმიერი წერტილიდან ინტერნეტის საშუალებით ჩართვას ახორციელებს და საბოლოოდ დეჯერომაც გაიგო, რომ აქ მთავარი ის არ არის. წამომშვიდობის ეთერშია მთავარი 9-ზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯეჯუასთან ერთად. ჩვენ ვახერხებთ მოყვეთ ახალი ამბები ცენზურის გარეშე. ჩვენ ვახერხებთ, რომ არ გამოგრჩეს მნიშვნელოვანი აქცენტები და მოვლენებს დაფარქვა თავისი სახელი. ამას რის ფასად ვაკეთებთ, ეს მაყურებელმა არ აინტერესებს მაყურებელს და არც უნდა იცოდეს. მთავარი არ არის ტექნიკური შესაძლებლობები, დიჯერო, კომპიუტერები თუ კომპიუტერული პროგრამა. მთავარია ერთიანობა, ყველაფერი გამგვა ერთიანობა. გაუმარჯოს ახალ მთავარი არხს. სიტყვას ბევრს ვერ პირდებით ვერ არის. ფაქტობრივად ახალი წელი. ეს ახალი ეპოქის დასაწყისი უნდა აღმოჩნდეს. გილოცა. დავიწყე ხატვა, ლოგოს პირველად ნახეთ სულ სხვა რაღაცას ხატავდი. არის და თან მაგრამ არ მომეწონა. და მე ნელ-ნელა დავიწყე აქ ჩანს რომ ნელ-ნელა რაღაცა ესე ხატავდი, ისე ხატავდი, ხან აქედან მოვატრიალი, იქიდან მოვატრიალი, რაღაც სხვადასხვა ვარიანტები იყო და მე ნელ-ნელა მივედი ესეთი ვარიანტისკენაც აქაც ჩანს რომ უნდა იყოს. სხვადასხვის სრულიად შეგნებულად ვცდილობდი რომ ყოფილიყო რუსთავი 2-ის მსგავსი. არა იმიტომ რომ არ შეიძლება სხვანაირი ლოგოს შექმნა, არამედ ეს ჩვენი 25 წლიანი ისტორია მარტო ჩემს შემთხვევაშიც კი 12 წლიანი ისტორია მაკავშირებს რუსთავი 2-თან და ყველა ადამიანი რომელიც გადმოვიდა მთავარ არხზე ერთად შეიკრა სწორედ რუსთავი 2-ზე და მეცინება ხოლმე, როდესაც აი ახლა ლოგოს ნახულობენ და ვბენ, ой, რუსთავი 2-ს გვაგონებს და მე ვეუბნები და შემთხვევით ჩვენც რუსთავი 2-ს ხომ არ გაგონებთ ყველა, ვინც ჩანვართ ამ არხზე. რაც შეეხება სახელსაც მაყურებელმა აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ მთავარი არხი, ანუ სახელწოდება არხისაც გიორგის მოფიქრებულია. ხო, ნუ იცი როგორ არის, მან ცოტა საკამათო გახდა ეგ თემა. ჯერ ეს ერთი მანანა დოიაშვილის მოფიქრებულია სლოგანი, მთავარი არხი, რომელიც ჟღერდა რუსთავი 2-ზე. უბრალოდ მე მოვიფიქრე რომ ყოფილიყო მთავარი არხის სახელი ეს სლოგანი, მაგრამ უცებ ეს რომ გაჟღერდა ჩვენი იურისტი დიდო საწაკლიშვილი ამტკიცებს ახლა რომ მე მოვიფიქრე, მაგრამ მე ვიცი ზუსტად რომელ საათზე მოვიფიქრე და როდის მოვიფიქრე და მთავარი არხის დასახელების ავტორობაზე ვერ შეთანხმდნენ. ფერი რომ მარკეტინგის უფროსმა თეონა ჩემიამში ერჩია სადაო აღარ არის. ამ ფერს ქვია მთავარი არხის ფერი.
შესაბამისად ყურადღება მომაქციე ფერი და მნიშვნელობის მატარებელი ფერი არის წითელი და წითელი ცოტა დავათქვეთ, ჩავუმატეთ ჟოლოს ფერი და ბევრს კი ეცინება, მაგრამ ბურგუნდიის ღვინის ფერს რომ ამბობ, იმიტომ რომ მართლა განსხვავებულია ეს ბურგუნდიის ღვინის ფერი. მთავარი მხოლოდ ერთი კვირისაა, თუმცა გამოცდილი გუნდით, რომელიც აღმოჩნდა, რომ კონკრეტული საქმეების გარდა ყველა მისსა თუ სხვის საქმეს ოსტატურად ითავსებს. აქ მართლა აღარავინ აღარ ყოფს, რომ აი ეს ჩემი საქმეა ის შენი, ყველა ვაკეთებს ყველაფერს ერთად, იმიტომ რომ დროშიც შეზღუდული ვარ და ტერიტორიაშიც ისე ახლოს ვარ. ერთმანეთთან აი ყველაზე ახლოს ვისაც დაინახავ, იმაზე უბნები რომ რაღაცა გააკეთოს, თორე იმის თავი ვისი რა ფუნქცია, აღარ ყველა ვაკეთებთ ყველაფერს ერთად. გადაცემის სახელი მოიგონა ჩვენი საგარეო ურთიერთობების დარგში დირექტორის მოადგილემ ნინო ნაკაშიძემ. დავიწყე ძებნა ასოციაციის სიტყვასთან პოსტსკრიპტუმ. ბევრი ვიფიქრე და პოსტსკრიპტუმი არის დაწერილზე დანამატი და პოსტფაქტუმი არის ფაქტის შემდგომ. იწვება მხოლოდ სახელი, რჩება შინაარსი. თქვენთვის კარგად ნაცნობი გუნდის 25 წლიანი, ჩემთვის 13, დანარჩენებისთვის კიდევ უფრო მეტი ისტორია გრძელდება მთავარ არხზე. დანარჩენი შეიძლება ითქვას, არც არაფერი შეცვლილა, ჩვენ ისევ თქვენთვის ყოველ კვირას საღამოს 9 საათზე მთავარი ამბებით გიბრუნდებით. უნდა თქვა თემის გოგოთში. არავინ არ ამბობდა, შენ კაი. ოდენ ხოილობ ვიღა გაგეფაცა. იგივე გუნდი, ნაცნობი სახეებით. აი ის მინდა რომ მქონდეს მთავარი სათქმელით, სიტყვით, მიმიკით, კადრით, კადრშიც და კადრს მიღმაც. ნაცნობი ხელწერით, ბოლო მოვლენების შემდეგ და შედეგად ჩვენ დავბრუნდით მთავარზე, ისევ ერთ გუნდად, პოსტფაქტუმ. პოსტფაქტუმი. ყველანი აღნიშნავთ ხოლმე, რომ ოფისი ჩვენთვის არის სახლი და ფაქტიურად შევიცვალეთ სახლი და ოთახი, რომელსაც გაჩვენებთ და შეგახედავთ. ისევ. ეს არის ჯერჯერობით ერთადერთი და მთავარი დისკომფორტი, რომელიც აქ ყველას გაწუხებს. არენდოთ სახელურებს. ენტჰაუსიდან გადმოვედით ხვიშოკაში, მაგრამ პოსტფაქტუმ თავს მაინც ისევ გრძნობ როგორც სახლში, იმიტომ რომ გარშემო არიან მარტო ის ადამიანები, ვისაც ვენდობი და ვინც მიყვარს. იქ დავტოვეთ წლები და ისტორია. აქ წამოვიღეთ მთავარი იდეა. ერთმანეთის წინაშე გამოცდები ჩავაბარეთ და რაც მთავარია მაყურებლის წინაშე. და პირნათელი ვართ თქვენს წინაშე პირველ რიგში. ნატოს პატარა ის ქონდა მაცივარზე მისაკროები მაგნიტი. თუმ გონი ბიჯინას დაუტოვა. აქ ჩაეტია ჩემი 18 წელი. წამოვიღე 2-2. და ყველაზე მაგარი წამოვიღე ესენი, ბევრი დამჭა იქ. დასარიგებელი, მაგრამ არ ვიცი ხა ეს რაღაცი გამოადგება. ყვესო, იცი რა მითხარი, რა შეიცვალა? აი ხა. ოთახი რა შეიცვალა? კიდე შეიცვალა უკეთეს კომპიუტერები გვაქვს. მნიშვნელოვანია. ესეთი არაფერი, ესეთი არაფერი, ჩვენ ერთად ვართ. კადრი მანახეთ, აბა. ხო, აი ესე მირჩევნია, რომ იყოს ვიდრე ქვევიდან ზევით. რთული ტექნიკური ნაწილი, ბოლო წუთებში დაზუსტებული სტუდიის დეტალები, დეკორაციის განათების თუ სხვა უამრავი ტელეშოუსთვის აუცილებელი ატრიბუტიკა, რომ მხოლოდ დეტალებია და მთავარი სულ სხვა რამეა, ნანუკა ჟორჟოლიანმა პირველმა დაამტკიცა. მთავარ არხზე სულ სხვა ნანუკა. ტელეკომპანია რუსთავი 2 წლების განმავლობაში ყველაზე რეიტინგული არ ყოფილა ტექნიკის გამო. ჩვენ ტექნიკა გზადაგზა გვიფუჭდებოდა, გვიქრებოდა და ასე შემდეგ. იმ რეიტინგს ქმნიდნენ ადამიანური რესურსი ქმნიდა ის ხალხი, ვინც მაყურებელს უყვარდა წლების განმავლობაში. შესაბამისად, ეს ადამიანები ახლა არიან სხვაგან და მე ვფიქრობ, რომ მაყურებელი მათაც ჩვეულებრივად გაყვება. იცით რა? ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში სიყვარული დაკარგული ვქონდა, ნდობა დაკარგული ვქონდა. პერსონალურად შეიძლება არა, მაგრამ არხს გულისხმობ. არ გვენდობოდნენ, გვიბრაზდებოდნენ და ჩვენზე ნაწყენები იყვნენ და მე ვფიქრობ, რომ
ჩვენი ფასი, რომელიც გადავიხადეთ ამ ყველაფერში, იყო ის, რომ ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ, იმიტომ რომ მე ვგრძნობ, რომ ჩვენ მაყურებელი დავიბრუნეთ. ეხლა არა გვაქვს ლოგო, ძალიან მალე იქნება, მაგრამ მანამდე მაყურებელი რომ არ დაიბნეს, მაინც რამენაირად მივანიშნებ რა გადაცემა რას უყურებენ. ახლა ყველაფერი რეკვიზიტია, რაც გარშემო აქვთ და ხელში ჩაუვარდებათ. როგორ არის იცი, აი გადაცემიდან გადაცემამდე ეწყობა დეკორაცია. ეს არის მთელი ამბავი. ხალხიც უკვე იმაშია ინტერესი, რომ როგორი დეკორაცია გვექნება. შესაბამისად რაღაცები ემატება ყველა გადაცემას სიურპრიზად, პირველ ეტაპზე ესე ვართ. შეიძლება უცებ დაჭირდეთ, რომ მე რაღაცა უცებ იქ მოусუფთავო სტუდიაში და გამიკეთებია უკვე მთავარში, გუშტავაშიც გამიკეთებია, მაგრამ აქაც გამიკეთებია, ყველა ვაკეთებთ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს არის დასაწყისი, ეს არის საუკეთესოს დასაწყისი და ჩვენ გვჯერა, რომ ჩვენ ვიწყებთ ამ ქვეყნის მთავარ ტელევიზიას შემდეგი რამდენიმე ათწლეულისთვის და ამას სჭირდება, რა თქმა უნდა, დასაწყისი და ამას სჭირდება უფულო დასაწყისი, იმიტომ რომ არავის წინაშე ვალდებული არ იყო და მხოლოდ შენი მოპოვებული ფულით იცხოვრე. მაყურებლებისთვის საყვარელი გადაცემები ეტაპობრივად მთავარ არხზე დაბრუნდება. ბადე, მალე საინტერესო დილის ეთერით შეივსება. უამრავ ახალ გადაცემასთან ერთად მაყურებელი მთავარ არხზე ნახავს მეგა შოუს მხოლოდ ქართულსაც. ეს არის ახალი ათვლის წერტილი მთელი ჩვენი გუნდისთვის. საოცარი შემართება, რომ გვეუბნებიან, რომ ნერვიულობთ თუ არა, საკვირველია ნერვიულობთ, მაგრამ პირადად მე ვარ ძალიან მშვიდად და ვფიქრობ, რომ დღეს ყველა უნდა ინერვიულოს, ნიკა ნერვიულობს, მაგრამ დღეს მე ვისარგებლებ ამ შემთხვევით და მე უფრო მეც ვილაპარაკებ ვიდრე ნიკა. თვითონაც ეს მე ცოტას ლაპარაკობ. ყველანი ვთანხმდებით, რომ ტექნიკური დეტალები მეორე ხარისხოვანია. მთავარია ისევ ერთად ვართ. რამდენიმე დღეში გამართული ტელევიზიით, ზოგჯერ გაუმართავი ტექნიკური შესაძლებლობებით, თუმცა მაღალი სტანდარტით, კიდევ უფრო დიდი შემართებით და მთავარი სათქმელით. მე ძალიან ვამაყობ ამ ადამიანებით, აი იმ ადამიანებითაც, რომლებიც ახლა კამერის მიღმა დგანან, ბიჭები, რომლებიც მუშაობენ და რომელთა დამსახურებითაც თქვენ მე მხედავთ და უნდა ვთქვა მართლა აი ამ გადმოსვლამ, ადგილის შეცვლამ, აი იმ გადაწყვეტილებამ დარჩები იქ, სადაც იყავი, თუ წამოხვალ გარისკავამ გუნდთან ერთად, სრულიად სხვანაირად დაგვაახლოვა ეს ადამიანები და თითქოს ვიცნობდი ყველას აქამდე, თითქოს მქონდა ურთიერთობა, მაგრამ აქ სრულიად სხვანაირი ურთიერთობა ჩამოყალიბდა იმ მოკლე დროში, რომელიც აქ ერთად გავატარეთ, მართლა ფიზიკურადაც კი ბევრად უფრო ახლოს ვართ, იმიტომ რომ ტერიტორია არ არის იმხელა, ხელაც რუსთავიორში გქონდა და მე ძალიან მიყვარს ეს გუნდი, ძალიან მიყვარს გუნდი, რომელთან ერთადაც ახლა ვმუშაობ და მადლობელი ვარ იმ ადამიანების, რომლებმაც გარისკეს და წამოვიდნენ ჩვენთან ერთად. ჩვენ რამდენიმე ადამიანი გამოგვიშვეს, არც უკითხავთ, გვინდოდა თუ არა წასვლა, მაგრამ დანარჩენებს ჰქონდათ არჩევანი, რომ დარჩენილიყვნენ იქ ან წასულიყვნენ სხვაგან, მაგრამ მათ აირჩიეს ეს ადგილი, მთავარი არხი და მე ძალიან ვამაყობ და მართლა მიყვარს ის ადამიანები, რომელთან ერთადაც აქ ვმუშაობ. გადავიდეთ ახლა სად, რომელ კამერაზე, ნიკა გვარამიასთან და ეკა კვესტაძესთან. დიახ, საღამოშილობის ეკა ნიკა გეტყვი რომ მეც ეს უფრო შემიყვარე და ამიტომ გვადგებ ყველა იმ სულელურ კომენტარს, რომელიც გადმოსვლისას გაგიკეთებია ჩემთან. დაიწყო ხო მოვიდება ისევ კიდე ახალი კომენტარის გაკეთება, მაგრამ არა. მაგათ აღარ გაპატიებ, აი ძველს პატიო. კარგი, ჯერ მოდი სუფთა ფურცლიდან დავიწყებ. მე აი დაბულა რაზეც გვაქვს აქ სუფთა ფურცელი, რაღაცის დაწერას აპირებს გვარამია და ჩემთვისაც ხო, ეს მაინტერესებს ძალიან, დიახ, გამოჩნდა ჩართვის დროს. იქ მამუკა ხაზარაძემ დაწეროს ლელო, ესეც არ ვიცით, მაგრამ ბატონო მამუკა, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. ძალიან მიხარია, ძალიან საინტერესო გადაცემა და მოგველიცა, რა თქმა უნდა, ვინაიდან მთავარ არხზე ვსაუბრობდი, აუცილებლად მე მადლობა უნდა გადაუხადო ნიკა გვარამიას ყოველგვარი მლიქნობის გარეშე, იმიტომ რომ ყველამ ვიცით და ყველა ხვდებით ეს არხი რომ არსებობს და 19 დღეში რომ გავედით ეთერში, რა თქმა უნდა, ყველამ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, მაგრამ არც შეედრება ეს ყველაფერი იმას, რაც გააკეთა ნიკა გვარამიამ, იმიტომ რომ იდეა და ეს ხედვა რომ ეს უნდა მომხდარიყო, იყო ნიკა გვარამიასი და ძალიან რთული პროცესის გადალახვა მოუხდა მას, თან იჭერდნენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, თან დადიოდა პროკურატურაში, ხან დაკითხვებზე და თან აკეთებდა ტელევიზიას, რომელიც გამოვიდა. ნიკა, შენ ამბობდი რომ ყველაფერი გამოვა და ეს გამოვიდა. მადლობა გიორგი, წამდი ახლა ეთერი და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სტუმარი ყავს. ცუცვეუბნები მაგდებენ, კარგცვეუბნები მაინც მაგდებენ. კი ბატონო, გითმობთ ეთერს ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება. დღეს ეთერი დამთავრდა შენი ეთერი, კარგად